დილამშვიდობისა, დღეს 21 თებერვალია, ერთსულოვნების ეთერში კი განთიადის დროა, მომდევნო საათნახევრის განმავლობაში გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯაძე ვიმუშავებთ. თქვენთვის ყველას წარმატებულ დღეს გისურვებთ. დილამშვიდობისა, ძვირფასო ტელემაყურებლებო, დიდი მადლობა რომ ჩვენთან ერთად ხართ. მეც მინდა რომ ბედნიერი, მშვიდობიანი, ნაყოფიანი და ღიმილიანი დღე გისურვოთ და ვისურვოთ ჩვენთვის ის რომ დარჩეთ მომდევნო საათნახევრის მანძილზე ჩვენთან დაელოდოთ და შევხვდეთ გადაცემის სტუმრებს, რომლებიც ვფიქრობთ დღეს საინტერესო, მნიშვნელოვან და აქტუალურ საკითხებზე შეაჩერებენ თქვენს ყურადღებას. და ვიდრე მათ შესახებ მოგახსენებდეთ, როგორც ყოველთვის ტრადიციულად დღესაც საეკლესიო კალენდარს შეგახსენებთ, საქართველოს 60 კილო მართლმადიდებელი ავტოკეფალური ეკლესია მოიხსენიებს დიდმოწამე თეოდორე სტრატილას, ასევე წმინდა ზაქარიას და სერბელ-მთავარეპისკოპოს წმინდა საბა მეორეს ჩვენ წმინდანების შემწეობას და მფარველობას გისურვებთ. დღეს გიორგი ასევე არის მშობლიური ენის საერთაშორისო დღე. ესეც მიულოცავთ ყველა იმ ადამიანს, ვისთვისაც ქართული მშობლიური ენაა. და ვისთვისაც მნიშვნელოვანია ამ ენის სიწმინდის დაცვა. ჩვენ ამ თემაზე სტუმართან ერთადაც ვისაუბრებთ, თუმცა არ გავუსწროთ მოვლენებს და თანმიმდევრულად ბალანსოთ თემები და სტუმრები გადაცემის პირველ ნაწილში სასულიერო პირს უმასპინძლებს რამდენიმე წუთში შემოგვიერთდება ვაკის წმინდა ანდრია პიროწოდებული სახელობის ტაძრის მთავსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე და ჩვენ ისეთი უდიდესი და უმნიშვნელოვანესი საიდუმლოს შესახებ ვისაუბრებთ, როგორც გახლავთ ზიარების საიდუმლო, შევეხებით ასევე იმ თემასაც და საკითხსაც, თუ როგორ უნდა ემზადებოდეს ადამიანი ზიარების მისაღებად. როგორც უკვე აღვნიშნეთ, 21 თებერვალი გახლავთ მშობლიური ენის საერთაშორისო დღე. თემაზე უფრო ვრცლად ისაუბრებს პროფესორი ნანა მაჭავარიანი, არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორი. კიდევ ერთ აქტუალურ თემაზე მოგვიწევს თქვენი ყურადღების შეჩერება, სამედიცინო სფეროს წარმომადგენელსაც ვუმასპინძლებთ დღეს. შემოგვიერთდება პედიატრი ბატონი თემურ მიქელაძე და ვისაუბრებთ თემაზე, თუ როგორ დავიცვათ ბავშვები ვირუსული გართულებებისგან, ასევე სხვა შესაძლო ინფექციებისგან და კანზე გამონაყარისგან. მრავალ თემას შევეხებით, ასე რომ ბატონი თემური გადაცემის მეორე ნაწილში შემოგვიერთდება და გირჩევთ, რომ იყოთ ამ დრომდე ჩვენთან ერთად. და გადაცემის მიწურულს შემოგვიერთდება ასოციაცია ანიკას შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირთა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი თამთა ნიკოლაძე. თუ რა პროექტებს ახორციელებს ანიკა, ამაზე უფრო ვრცლად რამდენიმე წუთში ვისაუბრებთ. და კიდევ ერთი სასიამოვნო ინფორმაცია, ვფიქრობთ ჩვენი ერთგული ტელემაყურებლებისთვის, ტელეკომპანია ერთსულოვნებამ განაახლა გადაცემათა ციკლი სახელწოდებით ახალი აღთქმის განმარტებანი და გადაცემას დასწრების მსურველებმა შეგიძლიათ მოგწეროთ ჩვენ სოციალურ გვერდზე, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ და ბუნებრივია რომ დაესწრებით გადაცემის ჩაწერას. კიდევ ერთხელ გავიმეორებ, რომ განახლდა გადაცემათა ციკლი ახალი აღთქმის განმარტებანი. ახლა სულ რამდენიმე წამით შეიძლება ითქვას შევისვენოთ და მოძღვართან ერთად დაგიბრუნდებით საინტერესო თემაზე სასაუბროთ, არ გადართოთ. დროებით. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა მახარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს, ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი.
საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე. სტუმარი ირჩევს, შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში, როგორც დაგპირდით, შემოგვიერთდა ვაკეში მდებარე წმინდა ანდრია პირველწოდებული სახელობის ტაძრის ღვთისმსახური დეკანოზი საბაჭიკაიძე. დილამშვიდობისა, მამაო. დილამშვიდობისა, თქვენთან დაგვიცოთ. მადლობა რომ გვესტუმრეთ. დიდი მადლობა. ზიარების საიდუმლოს იგივე ქრისტეს შესახებ იმდენჯერ თქმულა, იმდენი რამ დაწერილა, რომ წესით ყველაფერი გასაგები უნდა იყოს. თუმცა აგერ უკვე 21 საუკუნეა, რაც ისმის კითხვა, რას ნიშნავს ზიარების საიდუმლო და როგორ უნდა ვამზადებოდეთ მისთვის. მოდით ცოტა შორიდან დავიწყოთ, სად გვხდება პირველად ზიარების შესახებ ცნობები და როგორ განმარტავენ მას წმინდა მამები. მოგესალმებით კიდევ ერთხელ. ზიარება ერთ-ერთი უმნიშვნელოვანესი საიდუმლო გახლავთ 7 საიდუმლოთაგან. რა თქმა უნდა, 7-ვე უაღრესად მნიშვნელოვანია, მაგრამ ერთ-ერთი ესე მოდი ესე ვთქვათ, მწვერვალია საიდუმლოებათა და ზოგადად მწვერვალია ქრისტიანული ცხოვრებისა წმინდა ზიარება და რა არის ზიარება. მოდი დავიწყოთ იქიდან, როდის დაფუძნდა ზიარება და როდიდან იღებს ის დასაბამს, ხო? ალბათ იცის ახლა უმრავლესობა, მაგრამ მაინც შევახსენოთ მაყურებელს, რომ ზიარება, პირველი ზიარება მოხდა საიდუმლოს ერობაზე, ჯერ კიდევ ქრისტეს ამქვეყნიური სიცოცხლის ჟამს, ჯვარცმამდე, როდესაც დიდხუთშაბათს მან შეკრიბა თავის მოწაფეები და განტეხა იქ პური და ღვინო და მიაწოდა მათ და უთხრა, რომ მიიღე და სჭამეთ, ესე არის ხორცი ჩემი, ესე არის სისხლი ჩემი, თქვენთვის განტეხილი, თქვენთვის დათხეული, მისატევებელად სოდოთა და ეს იყო პირველი დღე, პირველი ზიარება, როდესაც მან თავისი წმინდა მოციქულები აზიარა თავის უხსნელ სისხლსა და ხორცს, მათ შორის სხვათა შორის იუდაც აზიარა, მაგრამ აი ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ვინ როგორ იღებს ზიარებას, იმის და მიხედვით ან საკურნებელად იღებს ის ამას, ან დასაჯელად იღებს. იუდამ სამწუხაროდ დასაჯელად მიიღო, მიუხედავად იმისა, რომ უფალმა მასსაც შესთავაზა. ღმერთმა თავის თავი აჭამა, აი წარმოიდგინეთ, რა მეტი რაღა უნდა მიიღოს ადამიანმა. აი რა არის ზიარება? დაუკვირდეთ ჩვენ და ჩაუღრმავდეთ, ხო? ძალიან ბევრი სხვათა შორის, აი ძალიან მადლობა მინდა გადაგიხადოთ, რომ ამ თემაზე გვიწევს საუბარი, იმიტომ რომ ძალიან ბევრი ადამიანი, ძალიან ბევრი მორწმუნე მიუხედავად იმისა, რომ წლებია შეიძლება ეკლესიაში დადის. სამწუხაროდ ხშირ შემთხვევაში არ იციან ამ ზიარების მნიშვნელობა. მექანიკურ დონემდეა დაყვანილი ეს ყველაფერი, რომ უნდა მივიდეს, პირი გააღოს და
რიტუალი. ხო, რაღაცა გადაყლაპოს. იცის რომ უნდა ეზიაროს. მაგრამ რისთვის უნდა ეზიაროს, რას ეზიარება, რას ნიშნავს ეზიარება, რა ძალა აქვს მას, რა უნდა შეცვალოს, თუ არ უნდა შეცვალოს მის ცხოვრებაში, ამ ყველაფერს არ იცის. სამწუხაროდ, ძალიან ცუდია ეს ყველაფერი. და ამ დროს ზიარება კიდევ ერთხელ გეტყვით, რომ ეს გახლავთ კულმინაცია ქრისტიანული ცხოვრებისა, როდესაც შენ არა მხოლოდ სულიერად ხდები თანაზიარი, შენი ღვთისა, არამედ ხორციელადაც ის შენში შემოდის თავისი უხრწნელი სისხლით და ხორცით. მოდი გავამახვილოთ ყურადღება, რომ ეს არ არის ის სისხლი და ხორცი, რომელიც ქრისტეს ჰქონდა ჯვარცმამდე. ეს გახლავთ ის სისხლი და ხორცი, რომელიც მან შეიძინა უკვე განახლებული სხეულის შეძენის შემდეგ, როდესაც ის აღდგა. აღდგომის შემდგომი სისხლი და ხორცია ეს. ანუ ეს არის უხრწნელი სისხლი და ხორცი, ხრწნადი სისხლი და ხორცით კი არ გვაზიარა ქრისტეს ჯვარცმამდე ჩვეულებრივი ჩვენნაირი სხეული ჰქონდა. ხრწნადი, რომელიც ექვემდებარებოდა სიკვდილს, ხრწნას, დაავადებას, ტკივილს, სისხლის ამოსვლას, ასე შემდეგ, იმიტომაც იყო, რომ მან ყველაფერი განიცადა აბსოლუტურად სიკვდილის ჩათვლით. მაგრამ ის სისხლი და ხორცი, რომელსაც ჩვენ ვეზიარებით, რომელიც უფალმა ჩვენ მოგცა საზიარებლად, ეს არის უკვე უხრწნელი სისხლი და ხორცი და ეს უზარმაზარი საიდუმლო გახლავთ შემოძვირფასებო, იმიტომ რომ აი ღმერთის განკაცების საიდუმლო სწორედ ამაში მდგომარეობს, რომ ღმერთი იმისთვის განკაცდა, რომ შემდეგ ადამიანი გააღმრთობილიყო. ქრისტე, ჩვენ ქრისტესნაირნი ვხდებით. ნახეთ, ქრისტე თავად ბუნებით ღმერთი იყო და ადამიანური ბუნება შეიძინა, ანუ ადამიანური ბუნება შეიერთა მან თავისი უსაზღვრო გასმოყვარებით. ჩვენ გვეძლევა აბსოლუტურად იგივეს გაკეთების საშუალება, ოღონდ პირიქით ჩვენ ბუნებით ადამიანები ვართ და ღმერთმა ინება, რომ ღმერთი შევიერთოთ ჩვენს ბუნებაში. იესო ქრისტე თუ არის ღმერთკაცი, ჩვენ შეგვიძლია კაც ღმერთნი გავხდეთ. აი გაღმრთობა ხდება, თეოზისი ხდება ადამიანისა და აი არა მხოლოდ სულიერი თანაზიარება ხდება, კიდევ ერთხელ ვთქვათ, არამედ ღმერთმა ინება, რომ ხორციელადაც აქვე ჯერ კიდევ ამ ხრწნად სხეულში ყოფნის დროს ჩვენ მოგცა იმის საშუალება, რომ მისი უხრწნელი სისხლისა და ხორცის თანაზიარნი გავხდეთ. რა არის ზიარება? ზიარება თავად უფალია. თავად ღმერთია, რომელიც შენში შემოდის, ოღონდ ეს უნდა იგრძნო, ეს უნდა შეიმეცნო. ამიტომ არის რომ ეხლა მოდი ესე ვთქვათ, ესე ვერ გააგებინებ ამას ყველას, ალბათ ყველა თავისი რაღაცა გარკვეული სულიერი განვითარების მიხედვით რაღაცა რა ეტაპზეა ადამიანი, იმის მიხედვით ვთქვათ, იმეცნებს ვთქვათ რა არის მისთვის ზიარება და ჩვენ ვიცით რომ ჩვენ ჩვილებსაც ვაზიარებთ, ბავშვობის ასაკშიც ვაზიარებთ ბავშვებს და შემდგომ, ანუ არ არის ისე რომ მაინც და მაინც გააზრებული კონდეს ბოლომდე ვთქვათ ადამიანს, როდესაც მას არ აქვს ჯერის ასაკი. მაშინ შეიძლება რომ ის მაინც აზიარო, იმიტომ რომ ის ზიარება მასზე მაინც კეთილისყოფილად მოქმედებს, როცა ის ბავშვობის ასაკშია, როცა ის სუფთაა, ბუნებითაც სუფთაა, მაგრამ როგორც კი ადამიანს უკვე შეგნებული ასაკი აქვს, იქ აუცილებლად ჯერ განწმენდა უნდა მოხდეს მისი და შემდეგ უნდა მოხდეს ზიარება, აი როგორც ახლა ჩვენ არ შეგვიძლია რომ ახლა ამ ჭიქაში რო ესხას ჭუჭყიანი ტალახიანი წყალი ვერ ჩავასხავთ მაშინ სუფთა წყალს, მანამ სანამ ამ ტალახიანს არ გადმოუყრით, არ გამოურეცხავთ კარგად. და შემდეგ უკვე გავამზადებთ იმისთვის, რომ შიგნით სუფთა წყალი ჩაესხას. აი ესე არის ზიარებაც. ადამიანში თუ სიბინძურია, ადამიანში თუ ცოდვა, მაშინ ღმერთი ვერ შემოვა. ჩვენ ღმერთ შეურაცხყოფას ვერ მივაყენებთ. ჩვენი სიბინძურით, აი ჩვენ რო ცოდვი დაბინძურებულები ვეზიაროთ, ჩვენ ამით ღმერთს ვერ ვაყენებთ შეურაცხყოფას. ღმერთი შორს დგას ყოველგვარი შეურაცხყოფისაგან. წარმოუდგენელია რომ ჩვენ ღმერთი შეურაცხყოფთ, მაგრამ ჩვენ ჩვენს თავს ვაყენებთ ამ შეურაცხყოფას და ჩვენ დასაჯელად ვიღებთ ესეთ შემთხვევაში ამ ზიარებას. ვიცით ალბათ ესეთი პატერი კი არის, როდესაც ერთ-ერთმა წმინდანმა რუსი წმინდანი იყო თუ სწორად მახსოვს, იხილა ქალი იყო თუ სწორად მახსოვს, როდესაც აზიარებდა ერთ-ერთ დღესასწაულზე მღვდელი ხალხს, ძალიან დიდი ოდენობით ხალხი ეზიარა, რაღაცა 2000-ზე მეტი, ესე მახსოვს. და იქიდან იხილა ამ ქალმა, რომ აქედან მხოლოდ 38 ადამიანი ეზიარა. დანარჩენებს ესე ანგელოზები მოდიოდნენ და სტაცებდნენ ამ ზიარებას. ანუ შეიძლება შენ ფიზიკურად მიიღო, თქვათ ის ზიარება, მაგრამ ის შენთვის ზიარება არ იქნება, იმიტომ რომ მაშინ ანგელოზი გტაცებს. ზუსტად იმიტომ რომ შენ იმას შეურაცხყოფა არ მიაყენო.
და ვინც მართლა მთელი არსები და მთელი რწმენით მოდის, აი ის უკვე იღებს იმ ზიარებას როგორც საჭირო. მოდი ერთი ესეც თქვა, აი ძალიან მნიშვნელოვანია ხოლმე, ძალიან ხშირად ვსვავენ ესეთ შეკითხვას, რომ როგორია სწორი ზიარება? რა არის სწორი ზიარების საფუძველი? როდის ეზიარება ადამიანი ღირსეულად? ხო, ვიცით ჩვენ, ღირსეული ზიარება და უღირსი ზიარება, ხო? ღირსეულად ადამიანი ეზიარება მხოლოდ მაშინ, ესეთი ცოტა ისეთი პარადოქსი, როდესაც საკუთარ თავს თulis უღირსად. ანუ რაც უფრო უღირსად მიგაჩნია შენ საკუთარი თავის ზიარების, ანუ რაც უფრო მეტია შენში სიმდაბლე, განცდა საკუთარი არარაობისა, განცდა საკუთარი ცოდილობისა, პირობითად უფრო სწორად და უფრო ღირსეულად ეზიარებ. იმიტომ რომ შეუძლებელია რომ ჩვენ ღირსეულად ვეზიაროთ, აქ რომელ ღირსეულობაზეა ლაპარაკი, ღირსი ვერასოდეს ვერ გახდება ადამიანი ღმერთის სისხლისა და ხორცისა, როგორ შეიძლება რომ ღვთაებრივი სისხლისა და ხორცის ღირსი გახდეს როდესმე რომელიმე ადამიანი, ეს წარმოუდგენელია. ამიტომ ამბობთ რომ ეს ყოველთვის უზარმაზარი წყალობაა ღვთისა, როცა ვეზიარებით და ჩვენ ყოველთვის მადლიერებით უნდა მივიღოთ, უსაზღვრო მადლიერებით და უნდა ვიცოდეთ რომ ღმერთმა გაგვხადა რომ ჩვენ ღირსნი რომ ჩვენ არარაობა, მიწა, თიხა, მტვერი ვეზიაროთ მის უხრწნელ სისხლსა და ხორცს და ეს ყველაფერი ძალიან კარგად არის გადმოცემული სხვათა შორის ზიარების წინალოცვებში, რომლებიც წმინდა მამებს აქვს ჩვენთვის დატოვებული. და აი კიდევ ერთხელ ვიტყვი რომ აი ხშირი ყოფილა ესეთ შემთხვევები რომ ხე ჩემთან როგორც სასულიერო პირთან მოძღვართან ხშირად მოსულან ხოლმე თქვა მორწმუნეები და უთქვამთ ხოლმე რომ აი მამო დღეს ვეზიარო, აი რაღაცა დღეს არ მიმაჩნია ჩემი თავის ზიარების ღირსად ახლა მიკურთხებიან მithქვამს რომ მეთქი ეზიარე და ყოფილა ესეთ შემთხვევები რომ მაინც არ ეზიარება ეს ადამიანი და მე უხსნი ხოლმე რომ ესე არ შეიძლება, იმიტომ რომ შენ თუ ხო, შენ თუ მე მავიარე სულიერ მოძღვრად, შენ მე უნდა მენდო, ამ შემთხვევაში მე ვიღებ ამ პასუხისმგებლობას საკუთარ თავზე. მე ვიცი და შენ ზუსტად მე უნდა მენდო რომ მე ვიცი როდის უნდა ეზიარო და როდის არ უნდა ეზიარო. როდის გჭირდება შენ ეზიარება, როდის ეზიარების სწორად, როდის არა. აბა ისი მოძღვარი ვარ მე. შენ ხო მოდიხარ, შენ ხო მიხსნის შენ სულიერ მდგომარეობას, შენ ხო მაბარებ შენ სახსარებას, ხო და ეხლა მევწყვეტ მე რომ შენი სულიერი მდგომარეობა არის შესაბამისი წმინდა ზიარების მიღებისა თუ არ არის. და მე ამას ერთადერთი კრიტერიუმით საზღვრავ, თუ არის შენში რეალური განცდა შენი წოდების. მამასაბა, კიდევ ერთ მნიშვნელოვან საკითხს შევეხოთ, თქვენ საინტერესოდ ბრძანეთ, რომ ჭუჭყიან ჭურჭელში ჩვენ სუფთა სითხეს ვერ ჩავასხავთ და შეადარეთ, რომ ჩვენ როცა უღირსად შეიძლება ვეზიაროთ, ამით ღმერთს ჩვენ არ შეურაცხყოფთ, იმიტომ რომ ყოველგვარი შეურაცხყოფისგან შორს მდგომია. თუმცა აი ხშირად როცა კადნიერდება ადამიანი, მისთვის არაფერი შეიძლება აღარ დარჩეს წმინდა. ჩვენ ვსაუბრობთ ახლა საიდუმლოზე, რომ საიდუმლოზე წმინდა მამები წერენ, რომ თვით ანგელოზნიც კი გაოცებულნი არიან თუ შიში და ძრწოვლით დგანან ამ დროს და გაოცებულნი არიან იმით თუ ღმერთმა ადამიანებისთვის რა გაიღო და ყოველ ტრაპეზზე, ყოველ წირვაზე რომ ხელახლა დაიკვლება მაცხოვარი და ხდება მართლაც უდიდესი საიდუმლოს აღსრულება, თუმცა ხშირად შეიძლება ადამიანებმა ეს საიდუმლოც კი, ანუ ეს სიწმინდეც ქილიკით, აგდებულად ძალიან ისე უბრალოდ მოიხსენიონ და ამით რეალურად არ ზიარების საიდუმლოს აკლდება არაფერი ბუნებრივია, ხო? საკუთარ თავს აყენებენ შეურაცხყოფას. ვერც უფალს ვერ აყენებენ შეურაცხყოფას. აი ამაზე რა სიტყვით, რამდენად საშიშია ეს, რომ იმიტომ რომ თქვენ ძალიან წეგან თვითონ მაზიარებელი ადამიანი შეიძლება იმდენად გაუშინაურდეს ამ სიწმინდეს, იმდენად მექანიკურად იქცეს, რომ მისთვის ეს რეალურად აღარ იყოს მაკურნებელი, როგორც ვამბობთ ხოლმე სულისა და ხორცისა და პირიქით საჟელად შეიძლება ექცეს. აი რა სიტყვით ამაზე, რომ აი გვწამს თუ არ გვწამს, გვჯერა თუ არ გვჯერა, მით უმეტეს იმ ადამიანების მხრიდან, ვინც ბევრს საუბრობს ლიბერალიზმზე, სხვისი ადამიანის პატივისცემაზე, ვცეთ სვის რწმენას პატივი და არ შეურაცხყოფთ, ასე ვთქვათ, მათი სიწმინდე. დიდი მადლობა გიორგი ამ შეკითხვისთვის, რა თქმა უნდა, ჩემთვის გასაგებია მინიშნება ამ შემთხვევაში, იმიტომ რომ ყველამ კარგად იცის ალბათ, რომ რაღაც გავრცელდა სოციალურ ქსელში ერთ-ერთი
საკმაოდ ისეთი ცნობილი ადამიანის მიერ გავრცელებული თქვათ რაღაცა პოსტი, სადაც ის ცოტა ისე აგდებულად მოიხსენიებს ზიარებას, სადაც ის ამბობს, რომ ზიარება ყოფილა თურმე რაღაცა ღვინის მოწუპვა და პურის ნამცეცის მიღება. მე გულწრფელად გეტყვით, რომ ეს არ წამიკითხავს. მე წავიკითხე, იმიტომ რომ მომაწოდეს გამომიგზავნეს და მომიწია სამწუხაროდ ამასთან შეხება. სამწუხაროდ იმიტომ რომ ეს რეალობა არის დღევანდელი ესეთი თორე ხარ, რა თქმა უნდა, ხა კიდევ ერთხელ მინდა ვთქვა, რომ ვერც ეს ადამიანი და ვერც ერთი ადამიანი დედამიწის ზურგზე თავად ზიარებას და თავად ზიარების საიდუმლოს რასაკვირველია შეურაცხყოფას ვერ მიაყენებს ვერასოდეს, მაგრამ ძალიან გულდასაწყვეტია რასაკვირველია და მე რამდენადაც ვიცი ამ ადამიანს მაინცა და მაინც კარგი გამხმაურება არ ქონია ამ Facebook პოსტის შემდეგ და ძალიან ბევრი შეეწინააღმდეგა და ძალიან ისეთი კრიტიკის ქარცელში მოხვდა, იმიტომ რომ მართალი ბრძანეთ გიორგი, შეიძლება შენ არ იყო ეხლა თქვათ ისეთი მორწმუნე, შენ შეიძლება ისე არ გწამდეს თქვათ და არ მიგაჩნდეს ეხლა რომ ის ქრისტეს უხსნელი სისხლი და ხორცია, მაგრამ არ შეიძლება, არაფრით არ შეიძლება ესეთი შეურაცხყოფელი დამოკიდებულება და ესეთი აგდებული დამოკიდებულება გქონდეს ისეთი უზარმაზარი საიდუმლოს მიმართ, როგორიც არის წმინდა ზიარება და დეკანოს გიორგი მამალაძის ზიარებასთან დაკავშირებით წერს ეს ადამიანი და როგორც იქნა ეღირსაო ამბობს და როგორც იქნაო ოღონდ რაღაცა ხელფეხის წართმევა თუ და პარალიჩა თუ და რაღაცა დაუჯდაო მოკლედ ეს ყველაფერიო მასო რა პურის ნამცეციო და ღვინის მოწუპვა დაუჯდაო აი ხალხი წარმოიდი ხა ჯერ შენ დაალოცვილო შენ თუ მისი კომაგობა გინდა იმ ადამიანისთვის არ არის ეს პურის ნამცეცი და ღვინის მოწუპვა ხო ის ადამიანი ამას ამდენი ხანი ელოდებოდა ეს თუ მართლაც ასეა ხო და შენ თუ მას კომაგობ რატომ იხსენიებ ესე აგდებულად ამას და შემდეგ ამბობს რომ აი ღვთის წინაშე ზიარება ეს სხვა რამეაო და იქო მე ვერავინ ვერ დამაჯერებს რომ ვინმე პირველია და ვინმე უკანასკნელიაო და თქვა რაღაცა იქ რაღაცა პრივილეგიებით ხდებაო თქვა ღმერთთან მოხვედრაო რა და ჩაწყობითო რა და აი იქ ნახოთო მე ვინ როგორ ეზიარებაო და რანაირად აი თითქოს აი რაღაც სასაცილოა მართლა იცით სატირალი რო არ იყოსო ამით თითქოს რას გვეუბნება იცი რომ რაღაცა მე თქვენზე მორწმუნე ვარო რა მე მჯერაო იქ ზიარებისო მაგრამ ესო აქო რა არის ხა ეს პურის ნამცეცი და ღვინის მოწუპვა არისო რა მე არ ვიცი ხა სხვანაირად როგორ შეიძლება ეს რო გავიგოთ არ ვიცი მას თუ რაღაცა ალეგორიულად აქვს ეს ნათქვამი ეს წარმოუდგენელია პირდაპირ ესე ამბობს და ეხა ამით პირდაპირ გამოხატავს ის ადამიანი რომ მას არ წამს რომ ის წყალში პურის ნამცეცი და ღვინო რომელსაც ის ეძახის არის ქრისტეს უხსნელი სისხლი და ხორცი ცოდუა უბრალოდ ეს ადამიანი და მე რა ვიცი ხა უსურვებდი მას მთელი გულით რომ ენანოს ეს აქციელი და ზოგადად ისეთი დამოკიდებულება გქონოდეს ხა ჯანსაღი და სწორი ამ ყველაფრის მიმართ და არასოდეს არ მოიხსენიებინოს ესე აუგად და ესე აგდებულად ქრისტეს სისხლი და ხორცი რომ რაღაც და ღვინო და რა თქმა უნდა ეხლა დანარჩენი ახლა მე არ შევეხები ხა ჩვენი თქვათ გადაცემა არ არის თქვათ რაღაც პოლიტიკური გადაცემა და არ შევეხები თქვათ რაღაცა ამ თემას მიუხედავად იმისა რომ ჩვენთვის ყველასათვის ძალიან მტკივნეული თემაა ახლა მამა გიორგის თქვათ რაღაცა ეს მდგომარეობა და ეს ეგრეთ წოდებული ციანდის საქმე ამაზე ძალიან ბევრი თქმულა ძალიან ბევრი მეც პირადად ჩემი აზრით დამიფიქსირებია საჯაროდ არაერთხელ და ნუ ყველამ კარგად ვიცით ახლა დღევანდელი საუბარი ამას არ ეძღვნება უბრალოდ ახლა რა კი ზიარებასთან დაკავშირებული იყო და ამ კონტექსტში იყო არ შეიძლებოდა რომ ჩვენ ამ შემთხვევაში არ გავხმაურებოდით რა თქმა უნდა აი ამ რაღაცა შეურაცხყოფილ განცხადებას და რაღაცა არასწორ დამოკიდებულებას წმინდა ზიარების მიმართ კეთილად შეიძლება მამასაბა ზიარების საიდუმლომდე მისასვლელი პროცესი არის ძალიან საინტერესო მართლმადიდებლური სწავლებით ანუ მხოლოდ მიღების დროს არ ხდება და არ აღესრულება ზიარება, ხო? და არც თქვათ დასრულების შემდგომ. ანუ ეს არის მუდმივი პროცესი ადამიანის შინაგანში მიმდინარე, აი რამდენად მნიშვნელოვანია თქვათ სწორად მიახლება, რას გულისხმობ, თქვენ ნაწილობრივ შეეხეთ ამ საკითხს, მაგრამ აი ზოგისთვის აღსარება ხდება იმიტომ ჩასაბარებელი თქვათ კვირის ბოლოს პირობითად რომ ეზიაროს თქვათ შაბათს ჩააბაროს რომ კვირას ეზიაროს ან დღესასწაულის წინა დღეს ჩააბაროს აღსარება რომ ეზიაროს აი ამაზე რა სიტყვით რამდენად მნიშვნელოვანია რომ აი მართლაც
და რამდენად აუცილებელია რომ ყოველი ზიარების წინ ადამიანი მაახსარება ჩააყაროს. აი მიხვიდე ამ დიდი პროცესს. მადლობა ორივე სამ შეკითხვისთვის. თუ შეიძლება. და რუსუდან თქვენი დაზუსტება ძალიან მნიშვნელოვანი იყო. სწორედ ამაზე მინდა ვისაუბრო, რომ აი ძალიან ბევრ სამწუხაროდ რაღაცა არსებობს ესეთი არასწორი პრაქტიკა. მე ამას ესე თამამად ვიტყვი, იმიტომ რომ მე კაიხნის განმავლობაში უყურებ და ვაკვირდებ, მე 30 წელი უკვე ეკლესიაში ვარ და მახსოვს მაშინ, როდესაც მოვედი, აი მაშინ ესე საყოველთაოდ გავრცელებული პრაქტიკა იყო ეს, რომ აუცილებლად ყოველი ზიარების წინ უნდა გეთქვა აღსარება და ისე უნდა ზიარებულიყო. მე საკმაოდ ღრმად შევისწავლე ეს საკითხი წმინდა მამებთანაც, გამოცდილ სასულიერო პირებსაც ვესაუბრე ამასთან დაკავშირებით და გავიგე, რომ ის რასაც გული მეუბნებოდა, რომ თურმე მართალი ყოფილა ის, რომ ანუ ზიარების წინა პირობა გახლავთ არა აღსარება, არამედ სინანული. მოდი გავმიჯნოთ ერთმანეთისაგან. ხო თქვა, აღსარება ეს არის სინანულის მხოლოდ გარეგნული გამოხატულება. საიდუმლოს, აი სწორედ ჩვენ შვიდ საიდუმლოს შევეხეთ, ხო? შვიდ საიდუმლოთაგან ერთ-ერთი გახლავთ სინანული და არა აღსარება. აღსარებას ნუ არასწორად იძახიან ამას, ანუ თვითონ საიდუმლოს სინანული ეწოდება, სინანული საიდუმლო ეწოდება. და რას ნიშნავს სინანული? ანუ მე რატო გავმიჯნე ამ შემთხვევაში? შეიძლება შენ თქვა აღსარება, ხა მე როგორც გდელი ჩემ მაგრამ არ კონდეს განცდა სინანულისა. რა თქმა უნდა. და შეიძლება პირიქით შეიძლება თქვა აღსარების თქმა ვერ მოასწრო, მაგრამ გულში კონდეს განცდა სინანულის. ამიტომ მე ყოველთვის ესე ვეუბნები ხოლმე მორწმუნეებს, რომ თავარი არის რომ შენ გქონდეს განცდა შენი ცოდვილობის. თავარი არის რომ შენ განცდა გქონდეს შენი უღირსებისა, რომ შენ არ ახარ არასოდეს ღირსი ამ ზიარებისა. თორე როდესაც შენ ხარ სისტემატიური მორწმუნე, როდესაც დაადიხარ სისტემატიურად წირვა ლოცვებზე, იცის მოძღვარმა შენი სულიერი მდგომარეობა. იცის, აი დინამიურად იცის, ანუ ისე კი არა, რომ ერთი წლის წინ გაქვს ნათქვამი აღსარება. არა. იცის, შენ დადიხარ, მუდმივად დადიხარ, მუდმივად მოძღვრის თვალსაწირში ტრიალებ, არ ტოვებ შაბათ და კვირას, ხარ ისეთი გულმოდგინე, პასუხისგებლობიანი მორწმუნე, ხო? ხედავს მოძღვარი გაკვირდება, იცის შენი შინაგანი სულიერი მდგომარეობა და კიდევ ერთხელ ვამბობ, ესეც მოძღვრის კურთხევით ხდება, რა თქმა უნდა, და ინდივიდუალურად, მიუხედავად იმისა, რომ მე ხა ესე ზოგადად ვიძახი. მოძღვარი გეტყვი შენ აუცილებლად რა და მე ხშირ შემთხვევაში ვეუბნები ხოლმე მორწმუნეებს რა, რომ თუ შენ გაქვს სინანული გულში და განცდა შენი უღირსობისა, თუ შენ რაიმე ახალი არ დაგმართნია, ისეთი, რომელიც თქვა მე არ ვიცით, რომელიც შენ ძალიან გამძიმებს და გიშლის ხელს, აი როგორც წინაღობა ისე გეღობება, რომ აი თუ ეს არ აღიარე ღვთის წინაშე, ისე არ გაძლევ შენი სინდისი უფლებას რომ ეზიარო, ხო? ესეთ შემთხვევაში მოდი და მითხარი აღსარება, მაგრამ თუ ესეთი არაფერი მომხდარა, ხო? არ არის აუცილებელი. არ არის აუცილებელი, მაგრამ აუცილებელი, მოდი ამას ვიტყვი, უბრალოდ ძალიან მინდა რომ მოვასწრო, აუცილებელი არის ზიარება, იმიტომ რომ კიდევ ერთხელ ვიტყვი, რაც თავიდან ორჯერ აღნიშნე, კულმინაცია არის ზიარება, წირვის კულმინაცია, აი ღვთაებრივი მსახურების, ზეციური მსახურებისა, რომელიც მიწაზე აღასრულება. კულმინაცია ზიარება გახლავდა მორწმუნე, რომელიც მოდის ეკლესიაში. აუცილებლად უნდა ეზიაროს, თუ მას არადევს სასჯელი ეპიდემია მოძღვრისაგან, იმიტომ რომ ერთადერთი სასჯელი ეს გახლავთ უზიარებულობა, რომელსაც ეკლესია უნდა უმძიმესი ეს სასჯელი ადამიანმა საკუთარ თავს შენ თვითონ არ უნდა განუკუთვნო, არავითარ შემთხვევაში. აი რაოდენობაზეც ხო რა უღირსი და უსასო უნდა იყოს კაცი, რომელიც წელიწადში ერთხელ მაინც არ ეზიარებოდეს. აი თვითონ როგორ უნდა აკლებდეს ამას, ამ უზარმაზარ სიხარულს და საჩუქარს თავს, მე ამას ვერ ხვდები ვერაფერს. აი რაოდენობაზეც მინდა გკითხოთ, ალბათ თქვენს გსმენიათ, რომ ზოგი სიამოყით ამბობს, რომ ой აღარც კი მახსოვს იმდენჯერ ვეზიარე, პირიქით ზოგი ამით იწონებს შეიძლება თავს თუ არ ვიცი, შეიძლება არასწორად ვამბობ. ძველი ქრისტიანები ყოველდღე ეზიარებოდნენ გიორგი. თუმცა აი რა საით მივდივარ მამა საბა, გადმოცემის მიხედვით მარიამ ეგვიპტელი, რომელმაც მთელი ცხოვრება იმ წუთიდან, როცა მან ღმერთი აირჩია, სინანულში გაატარა, ეზიარა მხოლოდ ერთხელ და სიცოცხლის ბოლოს. მესმის გიორგი, მაგრამ მარიამ ეგვიპტელი ცხოვრობდა სრულიად მარტო უდაბნოში. გასაგებია. მას არ ჰქონდა საშუალება და ზუსტად აი ნახეთ, მოდი ესე ვთქვათ, მთავარია სწორად ეზიარო. აი ეს არის ყველაზე მნიშვნელოვანი. ხა მარიამ ეგვიპტელს მოდი ნუ შევეხებთ, ეს ცალკე განყენებული მოვლენაა, რომელიც სრულიად მარტო ცხოვრობდა და სრულიად უნიკალური შემთხვევაა ქრისტიანობის ისტორიაში, ხო და ზუსტად მარიამ ეგვიპტელის შემთხვევაც მოწმობს და ადასტურებს თუ რამდენად მნიშვნელოვანია წმინდა ზიარება, იმიტომ რომ მარიამ ეგვიპტელი როდესაც ეზიარება, ჩვენ კარგად გვახსოვს, რომ ის უკვე ანგელოზურ მდგომარეობას არის მიღწეული. მიწასწდება, ანგელოზურად გადაადგილდება ლოცვის დროს ისედაც
საჭმელი საკვები აღარ მიუღია უკვე რამდენი წელია, ხო, მაგრამ ისედაც ცოცხალია, ფიზიოლოგიურად მაინც ცოცხალია. მიუხედავად ამისა, რამ მდგომარეობასაც არის ის მიღწეული იმ სიწმინდის მდგომარეობას ანგელოზებს, მაინც აუცილებელია მისთვის ეს ზიარებაც და სწორედ ამიტომ ღმერთი უგზავნის მას ზოსიმე პალესტინელს რომ მივიდეს და აზიაროს. ანუ ეს კიდევ ერთხელ ადასტურებს იმას, თუ რამდენად მნიშვნელოვანია ამ ქვეყანაში. ეს იმიტომ დავსვე შეკითხვა, რომ შეიძლება რაოდენობრივად ვინმეს ეგონოს, რომ რადგან ხშირად ეზიარება. არა, ეს გავიდან ვთქვით ეს გიორგი, რა თქმა უნდა, რა თქმა უნდა, სიხშირე კი არა, ხარისხია ზიარებისა მნიშვნელოვანი, რომ შენ როგორ ეზიარები და კიდევ ერთხელ ვიტყვით, რომ ხარისხი განისაზღვრება შენი სინანულით, შენი გულის შემოსრულებით, რამდენად უღირსად მეგაჩნია შენი თავი. და ყველაზე კარგად ამას ადამიანი გძნობს, მოდი ასე ვთქვათ. თავს თუ არ მოატყუებს. თავს თუ არ მოატყუებს. მაგრამ სამწუხაროდ არსებობს ხიბლის მდგომარეობა, ხო? როდესაც ყველაზე საშიში, მოდი ესე ვთქვათ. ყველაზე საშიში არის ხიბლის მდგომარეობა, იმიტომ რომ ხიბლის მდგომარეობაში ადამიანი რეალობას ვეღარ აღიქვამს რეალობად და მას ის საკუთარი რეალობა გონია სინამდვილე. და ამ დროს არ არსებობს ძალა, ანტონე დიდი მახსოვს მის სწავლებას რო კითხულობდი ძალიან დიდი ხნის წინ სტირის ესეთ ადამიანს, რომელიც მოხიბლულია და რომელსაც ავტორიტეტი არ აყავს ამ ქვეყანაზე. მე მინდა ამას ხაზი გაუსვა, ამას ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს. აი უმოძღვრობა, უავტორიტეტობა ღუპავს ადამიანს. ეს არის გარანტი დაღუპვისა, იმიტომ რომ ადრე თუ გვიან ეშმაკი აუცილებლად გახდება შენი მოძღვარი. კი. ისე რომ თან შენ ამას ვერც მიხვდები და ვერც დააფიქსირებ. ღმერთმა დაგვიფაროს ყველა ამისგან. დიდი მადლობა. საინტერესო ეს თემა იმდენად ფართოა, იმდენად და ამოუწურავია, ბუნებრივია ამ მოკლე პერიოდში ჩვენ ამას ვერ შევძლებდით, თუმცა აი ჩემი პირადი ემოციიდან გამომდინარე, მინდა ვურჩიოთ ჩვენ მაყურებელს წმინდა იოანე ოქროპირის მიერ წარმოთქმული სიტყვა, საოცარი სიტყვა, როდესაც ის მოუწოდებს ზიარებისკენ აღდგომის დღეს იცით ეს იკითხება ხოლმე შემთხვევაში. ჩემი უსაყვარლე ზეპირადაც. ხო. საოცარი აი ემოციის გარეშე მე ვერ ვკითხულობ ამ წერილს და ძალიან მარტივად შეუძლიათ რომ სოციალურ ქსელში მოიზიონეს და წაიკითხონ. მოკლედ ზიარების საიდუმლოს მნიშვნელობის შესახებ საუბრობდით სტუმართან ერთად. ჩვენი სტუმარი კი გახდათ წმინდა ანდრია პილოწოდებული სახელობის ტაძრის დამსახური დეკანოზი საბა ჭიკაიძე. ახლა ერთსულოვნების ეთერში 9 საათიანი ლოცვის დროა და მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით დაგველოდეთ. დროებით. ქართული ხორბლით პურის დედაზე გამომცხვარი, გემოვანი პური მზეთამზე, პურის ნამდვილი გემო. ცათაშინა წმინდა იყავ სახელი შენი მოვედინ სუფევა შენი იყავ ნება შენი ვითარცა ცათაშინა ეგრეცა ქვეყანასა ზედა პური ჩვენი არსობისა მომეც ჩვენ დღეს და მომიტევენ ჩვენ თანანადებნი ჩვენი ვითარცა ჩვენ მიუტევებთ თანამდებთა მათ ჩვენთა და ნუ შემივანებ ჩვენ განსაცდელსა არამედ მიხსნენ ჩვენ ბოროტისაგან რამე თუ შენი არს სუფევა ძალი და დიდება მამისა დაძისა და წმინდისა სულისა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ
და მრავლითა მოწყალებითა შეინთა ახოცე უჯულოებაი ჩემი. უფროს განბანე მე უჯულოებისა ჩემისაგან და ცოდვათა ჩემთაგან გამწმინდე მე. რამე თუ უჯულოებაი ჩემი მე უწყი და ცოდვაი ჩემი წინაშე ჩემს არს მარადის. შენ მხოლოსა შეგცოდე და ბოროტი შენ წინაშე ვყავ, რათა განმართლე სიტყვათაგან შენთა და ზლოს ჯასა შენსა. რამე თუ ესე რა უჯულოებათა შინა მიუდგა და ცოდვათა შინა მშამე დედამან ჩემა. რამე თუ ესე რა ჭეშმარიტება შეიყვარე, უჩინონი და დაფარულნი სიბნისა შენისანი გამომიცხადენ მე. მასხურო მე უსუბითა და განწმინდე მე. განბანო მე და უფროს თოვლისა განსპეტაკნე. მასმინო მე გალობაი და სიხარული და იხარებდნენ ძვალნი დამდაბლებულნი. გარე მიაქციე პირი შენი ცოდვათა ჩემთაგან და ყოველი უჯულოებაი ჩემნი ახოცე. გული წმინდა დაბადე ჩემთანა ღმერთო და სული წრფელი განმიახლე გვამსა ჩემსა. ნუ განმაგდებ მე პირისა შენისაგან და სულსა წმინდასა შენსა ნუ მიმიღებ ჩემგან. მომეცმე სიხარული მაცხოვარებისა შენისა და სულითა მთავრობისათა დამამტკიცე მე. ვასწავლე უჯულოთა გზანი შენი და უღმრთონი შენ და მოიქცენ. მიხსენ მე სიცხთაგან ღმერთო, ღმერთო ცხოვრებისა ჩემისაო. იხარებდეს ენა ჩემი სიმართლესა შენსა. უფალო, ბაგენი ჩემნი აღახვენ და პირი ჩემი უთხრობდეს ქებულებასა შენსა. რამე თუ უკეთუმცა გენება, მსხვერპლი შემცა მეწირა, არამედ საყვერთხი არ აგთნდეს. მსხვერპლი ღმრთისა არს, სული შემოსრული, გული შემოსრული და დამდაბლებული ღმერთმან არა შეურაცხყოს. კეთილი უყვა უფალო ნებითა შენითა სიონსა და აღეშენენ ზღუდენი იერუსალიმისანი. მაშინ გთნდეს მსხვერპლი სიმართლისა შესაწირავი და ყოვლად დასაწველი. მაშინ შესწირნენ საკურთხეველსა შენსა ზედა ზვარაკნი. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა აწდა მარადის და უკუნითი უკუნისამდე ამინ. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო. ალილუია, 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 დიდება შენ და ღმერთო ჩვენო, დიდება შენ და. ღვთისმშობელო ქალწულო გიხაროდენ, მიმადლებულო მარიამ უფალი შენთანა. კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ არს ნაყოფი მუცლისა შენისა. რამე თუ მაცხოვარე გვიშევ სულთა ჩვენთა. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. უფალო, დიდება შენ და ღმერთო, გაამთლიანე და გადაარჩინე საქართველო. გრძელდება გადაცემა კიდევ ერთხელ დილომშვიდობისა ყველას, ვინც ჩვენთან ერთად ხართ. შეგახსენებთ, რომ დღეს ხუთშაბათია და ერთსულოვნების პირდაპირ ეთერში გადაცემა პასუხობს მოძღვარი გავა. უფრო ვრცლად ამ გადაცემის შესახებ სტუმარზე და თემაზე თავად გადაცემის წამყვანი გუგამ გალობლიშვილი გვეტყვის, რომელიც ახლა ჩაგვერთვება პირდაპირ ეთერში. გუგა, დილომშვიდობისა. მოგესალმებით. დღეს ხუთშაბათს 21 თებერვალს საღამოს 8:30-ზე პირდაპირ ეთერში გავა გადაცემა პასუხობს მოძღვარი.
ჩვენს მაყურებლებს შეუძლიათ დაგვირეკონ ნომერზე 2301515 და აგრეთვე საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ოფიციალურ Facebook გვერდზე მოგწერონ მათთვის სასურველი და საინტერესო კითხვები. ხოლო რაც შეეხება სტუმარს, ჩვენი გადაცემის სტუმარი იქნება სამების საპატრიარქო ტაძრის მღვდელმსახური არქიმანდრიტი იოანე მჭედლიშვილი. წარმატებებს გისურვებთ გუგა და დაგემშვიდობებით საღამომდე. და დროა წარმოვადგინოთ ჩვენი გადაცემის მომდევნო სტუმარი, პედიატრი თემურ მიქელაძე შემოგვიერთდა და დილამშვიდობისა. დილამშვიდობისა ბატონ თემურ. სტუმრობისთვის. ესე იგი, არსებობს ბავშვთა ინფექციური დაავადებები, რომლებიც გამონაყარით მიმდინარეობს. რამდენიმე მათგანს ხალხში ბატონებს ეძახიან, თუმცა ეს არის მწვავე ვირუსული ინფექცია, რომელიც არც თუ ისე იშვიათად საკმაოდ ცუდ გართულებებს იწვევს ხოლმე. არის თუ არა ყოველთვის შიშის საფუძველი, როდესაც კანზე ჩდება გამონაყარი და როდეს უნდა მიმართოს პაციენტმა ან მშობელმა ამ შემთხვევაში ექიმს. მოგესალმებით, დიდი მადლობა მოწვევისათვის, მივესალმებით თქვენ მაყურებელს. რა თქმა უნდა, პირობითად გამონაყრები ჩვენ შეიძლება დავყოთ როგორც ვირუსული ეტიოლოგიის, დაუშვათ რაღაც გამონაყრით მიმდინარე ინფექციები და ბაქტერიული ეტიოლოგიის გამონაყრით მიმდინარე ინფექციები. ვირუსული ეტიოლოგიის გამონაყრით მიმდინარე ინფექციები პრაქტიკულად თავისით მორჩება, არ საჭიროებს მხოლოდ სიმპტომური მკურნალობა ჭირდება, საჭიროებს ექიმის დინამიურ მეთვალყურეობას და შესაბამისად ექიმი წყვიტავს რა დროს რა მკურნალობის ტაქტიკა აირჩიოს, ხოლო რაც შეიქნება ბაქტერიული ინფექციით მიმდინარე გამონაყრის დროს აუცილებელია დროული ანტიბიოტიკოთერაპია, რამაც არ გამოვიწვევთ სხვადასხვა ორგანოთა სისტემების გართულება. ეხლა როგორ შეიძლება დავყოთ ეს ინფექციები? პირობითად იყოფა ესე პირველი მაინც ეს არის წითელა, რომელსაც პრაქტიკულად საქართველოში გვაქვს ეპიდაფეთქება და სწორედ ეს ეპიდაფეთქების და ამ ეპიდაფეთქებების მიზეზია ის არასწორად ჩატარებული ვაქცინაციები და ეს ვაქცინაციის რაუნდების ვარდნა, რომელმაც გამოიწვია 2011-დან 13 წლამდე პირველად წითელას ეპიდემია საქართველოში და წელს პრაქტიკულად მეორე ეპიდაფეთქება გვაქვს. შემდეგ მეორე ეს არის მაინც წითურა, მესამე ეს არის კუნთრუშა, კუნთრუშა არის უკვე ბაქტერიული ინფექცია, ეს არის ესეც არანაკლებ საშიში. რა თქმა უნდა, სტრეპტოკოკული ინფექცია, რომელიც საჭიროებს დროულ დიაგნოსტირებას და დროულად ანტიბიოტიკოთერაპიის დაწყებას, რამე თუ ის შეიძლება გართულდეს დაუშვათ თირკმლის ანთებით, ანუ ნეფრიტით, რევმატიზმით, ან სხვა ნეიროფსიქიატრიული დარღვევებით და აუცილებლად საჭიროებს დროულ ანტიბიოტიკოთერაპიას. მეოთხე ეს არის ეგრეთ წოდებული ატიპიური კუნთრუშა, ანუ ძიუკეს დაავადება, რომლის დროსაც კუნთრუშა თუ სტრეპტოკოკი იწვევს, ამ შემთხვევაში სტრეპტოკოკის ტოქსინით მიმდინარე გამონაყარი. მეხუთე ეს არის მეხუთე ინფექცია, ეგრეთ წოდებული ინფექციური ერითემა, პაროვირუსული ინფექცია, ესეც საკმაოდ გაზაფხულის და ადრეული შემოდგომის პერიოდში საქართველოში საკმაოდ ბევრი იყო, ეგრეთ წოდებული ალიყურის სინდრომი გინახიათ ბავშვი როცა ლოყა გაუწითლდება უეცრად. შემდეგ ეს არის მეექვსე ინფექცია, ანუ ეგრეთ წოდებული ვირუსული ეგზანთემები, რომელსაც უფრო ხშირად იწვევს მეექვსე ან მეშვიდე ტიპის გერპეს ვირუსული ინფექცია. ცალკე იყო ძალიან ბევრი ზაფხულის პერიოდში ეგრეთ წოდებული ხელფეხპირის ინფექცია, რომელიც იყო კოქსაკის ვირუსით განპირობებული და ზოგ შემთხვევაში ენტეროვირუსული ინფექცია იყო და ენტეროვირუსული ინფექცია არ უნდა აგვერიოს ნაწლავთა ვირუსული ინფექციებში, იმიტომ რომ ენტეროვირუსული ინფექციას არასდროს არ შეიძლება ახლდეს თან აუცილებლად დიარეა ან ღებინება. ენტეროვირუსული ინფექცია ეს არის სწორედ ეს გამონაყრით მიმდინარე ინფექცია და ცალკე არის ჩუტყვავილა, ესეც ჰერპეს ზოსტერით განპირობებული ინფექცია. აი ხა პრაქტიკულად დღეს თბილისში და ზოგადად საქართველოში გვხდება წითელა, გვხდება კუნთრუშა და გვხდება ჩუტყვავილა. აი ამ სამი ნოზოლოგიით არის ძირითადად მომართვიანობა. და ცალკე გამონაყარს ზოგადად როცა საუბრობს, არ უნდა აგვერიოს კანის ინფექციები, ეს როგორც არის დაუშვათ სხვადასხვა სტრეპტო და სტაფილოდერმიები, ესენიც დროულ ანტიბიოტიკოთერაპიას მოითხოვენ, ეს იქნება როგორც ადგილობრივი, ისე ზოგ შემთხვევაში სისტემური ანტიბიოტიკოთერაპია. და ნებისმიერი გამონაყრის შემთხვევაში აუცილებელია პაციენტმა, ეს იქნება მოზრდილი თუ ბავშვი, დროულად მიმართოს ექიმს. ეს არის პრობლემა, დავეთანხმებით ბატონ თემურ, მაინც აი დიდ ნაწილში ჩვენი საზოგადოებისა შეიძლება წარმოდგენა არ კონდეს, რომ პირობითად თქვა, არა თქვა, წითელას გამონაყართან, არამედ სულ სხვა ვირუსულ ინფექციასთან კონდეს საქმე და დაუწყოს თვითნებურად მშობელმა ბავშვს მკურნალობა ამ მეთოდით, რომელიც სრულად არ შეესაბამება იმ დაავადებას, რომელიც რეალურად შეიძლება გქონდეს სახეზე. ან ალერგია ეგონოს და უბრალოდ ალერგიის წამლები ასვას მთელი. ხო. აი ამაზე რა სიტყვით, რა გართულებები შეიძლება გამოიწვიოს, იმიტომ რომ დგას რეალურად ეს პრობლემა. აი რაღაც ხშირ შემთხვევაში უკიდურეს ზომამდე მანამ არ მივა
მშობელი თუ ბავშვი მანამდე არ აკითხავს სამედიცინო დაწესებულებას. რა არის ეს რა კი ბატონო, ჩამოთ არის მითია რომ ბოლოს მივიდეთ ექიმთან და სახში ვიმკურნალოთ. რა თქმა უნდა, აი ჩამოთვლთაგან ყველაზე მაღალი ლეტალობით ხასიათდება მაინც წითელა. რომ არა წითელა საწინააღმდეგო ვაქცინა ყოველწლიურად მსოფლიოში კვდებოდა დაახლოებით 3-დან 5 მილიონამდე ბავშვი. იმიტომ რომ საკმაოდ მაღალი ლეტალობით ხასიათდება წითელა. ამიტომ როცა შეიქმნა 1963 წელს პირველად წითელა საწინააღმდეგო ვაქცინა და შემდეგ უკვე ტექნოლოგიურად დაიხვეწა ეს ვაქცინა, არის აბსოლუტურად უსაფრთხო ვაქცინა. ზოგ შემთხვევაში შეიძლება ჩვენ ქვეყანაში ეხლა გვაქვს საკმაოდ მაღალი ხარისხის წითელა საწინააღმდეგო ვაქცინა. ერთი იყო ამერიკული კომპანიის წარმოებული, უფრო მაღალი რეაქტოგენობით ხასიათდებოდა და თუმცა უფრო მყარი იმუნიტეტს იწვევს და ეხლა არის ევროპული წარმოშობის ვაქცინა. ბელგიური ვაქცინა, მაღალი ხარისხის ვაქცინა, რომელიც პრაქტიკულად უსაფრთხოა. და რომ არა ეს ვაქცინაცია, აი ეს პრაქტიკულად ეს ლეტალობა შეიძლება ყოველწლიურად უფრო გაზრდილიყო. და პრაქტიკულად მთელ ქვეყანაში, მთელ სოფლიოში ვაქცინა ტარდება გეგმიური კალენდრის, ანუ შესაბამისად თანდაყოლილი იმუნიტეტი ბავშვს წითელა საწინააღმდეგო გაყვება დაახლოებით 8-9 თვემდე, ამიტომ ოპტიმალური ვადა წითელა საწინააღმდეგო ვაქცინის ეს არის 1 წელი. და აუცილებელია ეს იმუნიტეტი გავამყაროთ, აუცილებელია 5 წელზე შემდეგ მეორე უკვე რევაქცინაციის ჩატარება. რა თქმა უნდა, თუ დროულად არ მოხდა არა მარტო წითელას, არამედ სხვა ბაქტერიული ინფექციების დადასტურება და დროული მიმართვა ექიმთან, შემთხვევაში შეიძლება საკმაოდ სავალალო შედეგამდეც მივიდეთ. როგორც წესი, ხა მაგალითად ჩუტყვავილა, სხვადასხვა ენტეროვირუსული ეგზანთემები, ან მეექვსე ინფექცია პრაქტიკულად თვითგანკურნებადია. ის არ საჭიროებს რამე მედიკამენტოზურ თერაპიას, ხოლო საჭიროა სიმპტომური თერაპია და სიმპტომური ზოგ შემთხვევაში ძირითადად ყველა გამონაყრით მიმდინარე ინფექციებს, განსხვავებით ალერგიული გამონაყრისგან, რაც თქვენ მითხარით, ეს იქნება ჭინჭირისცეება, ატოპური დერმატიტი, კონტაქტური დერმატიტი, ან თუ სხვა, მას ახლა ყველა ამ დაავადებას ახასიათებს პირველი მანიფესტაცია, ეს არის მაინც მაღალი ცხელება. ცხელების გარეშე ეგრეთ წოდებული ბატონები ან სხვა გამონაყრით მიმდინარე ბაქტერიული ინფექციები როგორც წესი არ მიმდინარეობს. განსხვავებით აი იგივე ალერგიული გამონაყრისაგან. თუმცა ეს ალერგიული გამონაყრიც დროულ დიაგნოსტირებას საჭიროებს, დროული რეფერალია საჭირო ალერგოლოგთან, ან უშუალოდ ოჯახის ექიმი წყვიტავს რა მკურნალობის ტაქტიკა აირჩიოს. რაც შეეხება ალერგიულ გამონაყარს, თქვენ ახსენებთ ჭინჭრისცეება, ეგრეთ წოდებული ურტიკარია, თქვენ ხო, როგორც ამას ექიმები ეძახიან. საკმაოდ გავრცელებული ალერგიის ფორმა არის ბავშვებში და ვისაც ერთხელ მაინც ქონია და იცის ეს რა ცუდი მდგომარეობა, დგას იმის საშიშროების წინაშე, რომ ეს კიდევ განმეორდება, თუმცა საბოლოოდ მისი განკურნება არ ხდება, როგორც ვიცით. ხო, როგორია თქვენი რჩევები ადამიანების მიმართ, რომლებსაც ეს დაავადება უკვე გადატანილი აქვთ, არსებობს რაიმე პრევენციული ზომები, რომ დავიცვათ როგორღაც თავი? კი, რა თქმა უნდა, პრევენციული ზომები არსებობს. პირველ რიგში ვადგენთ რაზეა ეს ალერგია, ეს იქნება დიდი რუიანი, დიდი ოთხიანი თუ ასე შემდეგ. გადაუშვათ, არის თევზზე, არის რძეზე, არის კვერცხზე, არაქისზე თუ ასე შემდეგ. შესაბამისად, ამ პაციენტმა ეს კონკრეტული თუ კვებითი ალერგია, აუცილებელია ეს კონკრეტული კვებითი რაღაც გამომწვევი პრაქტიკულად უნდა შეზღუდოს, კი საერთოდ უნდა ამოიღოს თავის რაციონიდან და აუცილებლად უნდა წაიკითხოს ნებისმიერ საკვებზე დატანილი ეტიკეტები, თუ შეიძლება შეიცავდეს რძეს, შეიძლება შეიცავდეს არაქის და ასე შემდეგ. აი შეიძლება შეიცავდეს უკვე ნიშნავს იმას, რომ ის ასეთი საკვები პროდუქტი ამ პაციენტმა არ უნდა მიიღოს. რა თქმა უნდა, განკურნება საკმაოდ რთულია, თუმცა ბოლო პერიოდში უკვე როცა მოლეკულური ალერგოლოგია განვითარდა, ჩვენ ასეთ პაციენტებს ვამისამართებთ ალერგოლოგიურ ცენტრში და შესაბამისად იქ ხდება სწორედ ამ დაავადების როგორც წესი მკურნალობა. ეს არის მონოკლონური ანტისხეულების, სხვადასხვა ბიოლოგიური პრეპარატები, არის დაუშვათ ანტიიმუნოგლობულინი E თუ ასე შემდეგ. მთავარია ჯერ დავადგინოთ რაზეა გამომწვევი და რა თქმა უნდა პრევენციას ვახორციელებთ, რომ მეორეჯერ არ განვითარდეს, ან ზოგიერთ შემთხვევაში ვაკეთებთ სრულ ელიმინაციას და მის მკურნალობას. ბატონ თემრაი, საინტერესოა ალბათ მაყურებლებისთვის თანდაყოლილ ვირუსულ ინფექციასაც რო შევეხოთ. აი რა შემთხვევაში იბადება ნაყოფი უკვე დაავადებით. თქვათ ალბათ ბუნებრივია რომ დედისგან იღებს ამას და აქაც ალბათ მივდივართ მთავარ საკითხთან, რასაც ბევრი ასე გაურბის დროულად ჩატარებული აცრები. აი რა შემთხვევაში ვიღებთ ასეთ შედეგს? კი ბატონო, თანდაყოლილი ინფექციები, ეს არის ვირუსული ინფექციები და ეგრეთ წოდებული ტორჩ ინფექციები, რომელშიც შედის თანდაყოლილი წითელა, წითურა, უკაცრავად ციტომეგალოვირუსი, ტოქსოპლაზმა
და სხვა ენტეროვირუსი და ასე შემდეგ. თუმცა მხოლოდ ერთზე კეთდება ვაქცინაცია, ეს არის წითურასაწინო, წითელა წითურა ყმაყურასაწინომდეგო ვაქცინა ერთდროულად. თქონდა არაფერმძიმების პერიოდში, ხო? რა თქმა უნდა, ორსულობის დროს არ უნდა გაკეთდეს, ასევე დაახლოებით უნდა 2 თვის შემდეგ დასაშვებია ორსულობა, მაგრამ მე მაინც პაციენტს, როცა დაუშვათ ოჯახი იქმნება, გეგმავენ ოჯახს და არ არის ვაქცინირებული ორსული უკაცრავად არ არის ვაქცინირებული მომავალი ორსული, ასეთ შემთხვევაში ჩვენ რეკომენდაციას ვაძლევთ, რომ ჯერ ჩაიტაროს ვაქცინა და შემდეგ ორსულობა დაახლოებით 2 თვე, ერთ მოწოდებული 1 თვე, მაგრამ მაინც ჯობია თავი დავუძღვოთ და 3 თვემდე მაინც გადავწიოთ, იმიტომ რომ რაც შეეხება ყველაზე მაღალი სიმახინჯეებით და დაუშვათ მაღალი ტერატოგენული ეფექტებით ხასიათდება წითურა. ამ შემთხვევაში, რა თქმა უნდა, ციტომეგალოვირუსის უფრო იშვიათია ვიდრე წითურა. შესაბამისად, ციტომეგალოვირუსმა შეიძლება დააზიანოს ცენტრალური ნერვული სისტემა, იქ კალციფიკატები, ღრმა ნევროლოგიური დარღვევებით, ასევე წითურამ შეიძლება გამოიწვიოს სხვადასხვა სიმახინჯეები, ან სპონტანური აბორტი, გულის თანდაყოლილი მანკი, სიყრუე, მხედველობის პრაქტიკულად არასებობა ან დაქვეითება. ამიტომ ასეთი პრევენციული ღონისძიებები აუცილებელია ოჯახის დაგეგმვამდე ჩაიტაროს მომავალმა დედამ. და მთავარი რაც არის, ყველა ეს გეგმიური ვაქცინა უნდა ჩავატაროთ და აქ საუბარია იმაზე, რომ ყოველთვის ვაქცინაციას ყავდა თავისი მოწინააღმდეგეები, ჯერ კიდე მაშინ როცა შეიქმნა, ხო? აი მე მქონდა შემთხვევა, კი ბატონო, ჩვენ გავაკეთეთ რამდენიმე ვაქცინა, ზოგ შემთხვევაში განვითარდა ვაქცინა ასოცირებული წითელა, ზოგ შემთხვევაში განვითარდა უშუალოდ ინკუბაციის პერიოდში აირცრა ბავშვი და დაემართა წითელა, ხო? აი ერთ დღეს მე მქონდა ესეთი შემთხვევა, 18 იანვარი მახსოვს, ერთ პაციენტს გაუკეთეთ ვაქცინა და იმ დაემართა დაახლოებით ამ პაციენტსაც დაემართა და ირგვლივ მყოფ მათ შორის ერთ ორსულს 4 პაციენტს დაემართა ერთდროულად. იმიტომ რომ ეს პაციენტი იყო ინკუბაციის პერიოდში, იმიტომ ჩვენ ვერ განსაზღვროთ, იმიტომ რომ როცა ეპიდემიაა, ინკუბაციის პერიოდში პაციენტი არის ჯანმრთელი. მას არც ცხელება აქვს, არანაირი კლინიკური გამოვლინება არ აქვს. და ვერც გავიგებთ, რომ ამ მდგომარეობაში ინკუბაციის პერიოდი 14-21 დღე შეიძლება გაგრძელდეს და აი ასეთ შემთხვევაში, როცა ამიტომ არის უნდა გაკეთდეს დროულად, იმიტომ რომ აი დაახლოებით რა დოზებით ჩვენ გავაკეთეთ, 50% შემთხვევაში იყო არაგეგმიური. არაგეგმიური რას ნიშნავს, რომ ამ პაციენტებს არ ჰქონდათ ჩატარებული. ანუ ეს იყო ამიტომ 20-დან 40 წლამდე ჩაითვალა ასაკი, ხო, რომ აუცილებელი იყო გაკეთება, იმიტომ რომ ეს იყო 95-იანი წლები, 90-იანი წლები, ანუ პრაქტიკულად საქართველოში ყველა მათ შორის ჯანმრთელობის სერვისებით მოშლილი იყო, ვინ სად იცრებოდა, რა ვაქცინით იცრებოდა, ეს იყო ყველაფერი აღრეული და აქედან გამომდინარე აი მივიღეთ დაახლოებით 8 წლის წინ პირველი ეპიდემია წითელას, მაშინ 5-ჯერ მეტი შემთხვევები იყო და ეხლა გვაქვს მეორე ეპიდაფეთქება. თუმცა კი ბატონო შეიძლება გამოვლინდეს წითელა, განუვითარდეს წითელა, მაგრამ ვაქცინირებულ პაციენტთან შესაძლებელია უფრო იოლი ფორმით გასაგები. აი აფეთქება ახსენეთ და მაინც შიშია საზოგადოებაში. საითკენ მიდის, თქვათ, ეხა გაზაფხული, თბილი დღეები, თბილი პერიოდი გვიახლოვდება და არის თუ არა ნელ-ნელა აი კლებისკენ აი ეს დაავადებები. ეხლა რაც შეეხება გრიპის კლება, რა თქმა უნდა გვაქვს. გრიპის ყველაზე გავრცელებული პერიოდი იყო წინა აი 2018 წლის 50-დან 52 კვირა და იანვრის პირველი, მეორე, მესამე კვირა. მომართვიანობა იყო დაახლოებით ენი გაორმაგებული 4-ზე, იმხელა იყო მომართვიანობა. ეხლა პრაქტიკულად თუმცა არ იყო ეპიდემია, იყო პიკური სიტუაცია. იმიტომ რომ ეპიდემია იწყება, როცა მომართვიანობა არის 500 და ზემოთ. ჩვენ 2009-2010 წლებში 100,000 მოსახლეობაზე ხვდობა, ქონდა 1500-2000 შემთხვევა. ანუ მაშინ იყო პრაქტიკულად ეპიდემია, იმიტომ რომ ეს H1N1, ანუ პირველად 2009 წელს გამორჩა, ის იყო მაშინ პანდემიური ხასიათის, ანუ მთელი მოსახლეობის 30-35% მოიცვა მთელ მსოფლიოში. უკვე იმუნიტეტი გამოვიმუშავეთ უკვე მან დაკარგა პანდემიურობის თვისება და უკვე 2013-14 წლებში და 2019 და 18 წლებში მოგვევიდა როგორც სეზონური გრიპი. ანუ ისეთივე გრიპი, როგორც იყო დაუშვათ H3N2, ეხა ეს H1N1 ეგრეთ წოდებული ღორის გრიპი, ანუ პრაქტიკულად იგივე სეზონური გრიპი, მაგრამ ღორი კიდე სულ ვიმეორებ ხოლმე, არაფერ შუაში არ არის. ღორი ეს ნიშნავს აბსოლუტურად ისე აბრევიატურა, იმიტომ რომ გრიპის ვირუსს გააჩნია არამყარი ანტიგენური სტრუქტურა და მას შეუძლია თავისი ანტიგენური სტრუქტურა გაუცვალოს ნებისმიერი ცხოველის თუ ფრინველის გრიპის ვირუსს. და ამ შემთხვევაში მოხდა გაცვლა ღორის გრიპის ვირუსთან და ოღონდ მთავარი რასაა გრიპს, რომ უნდა გადაეცეს მხოლოდ ადამიანიდან ადამიანს. ცხოველიდან ადამიანზე არ უნდა გავრცელდეს.
რაც შეეხება აი ფრინველის გრიპი როცა გქონდა გახსოვთ ალბათ ხო იყო ეს საქართველოში არ დაფიქსირებულა ეს შემთხვევები ის გადაეცა უკვე ფრინველიდან ადამიანს ოღონდ ადამიანიდან ადამიანზე არ გავრცელდა ის საკმაოდ მაღალი ლეტალობით ხასიათდებოდა წლევანდელი მართლა რომ გავრცელდა ასე ადამიანიდან ადამიანზე ხო არ ეს გავრცელებულები იყო ის იყო ყველაზე ცუდი გრიპის ვირუსი H5N1 H9N2 აი ამის საშიშროება აღარ არსებობს ამის საშიშროება არ არსებობს დასრულეთ. მე მგონი არ დაგაცადეთ. არა, რა თქმა უნდა, არ არსებობს. გრიპი ყოველთვის შეიძლება 25 წელიწადში ერთხელ იღებს პანდემიურობის ხასიათს. ანუ ახალი შტამი ჩდება. და ახალი შტამი როცა ჩდება, ვაქცინაც არ არსებობს იმ დროს, ხო? გასაგებია. და ეხლა როგორც წესი, ამ H1N1-ის ვაქცინა 2009 წელს პირველად შეიქმნა და 8-10 წელი ეკეთდებოდა. ზოგი მოსახლეობა მაქსიმალურად იმუნიზირებულია, ზოგი უფრო შესაბამისად იღებს უკვე გამოიმუშავდა მის მიმართ იმუნიტეტი და თუ დაემართება უფრო იოლი ფორმით. იმიტომ რომ მან დაკარგა თავის პანდემიურობის ხასიათი. ეხლა მინელებულია როგორც წესი დაახლოებით ერთ თვეში, დაახლოებით მარტის ბოლოდან ალბათ 10 ჯერ უფრო ნაკლები შემთხვევები გვექნება. პანიკა ეხლა აღარ გვაქვს, იყო საუბარი რომ თებერვალში შეიძლება ყოფილიყო მეორე ტალღა, მაგრამ ჯერ აღარ არის და უკვე დამთავრდა თებერვალით 20-ია. თუმცა ცოტა გაიზარდა მიმართვიანობა, მაგრამ ის 270 არ გადაცილებულა და უფრო ნაკლები 180 შემთხვევა. შემდეგ უკვე დაიკლებს და პრაქტიკულად აპრილის შუა რიცხვებიდან აღარ მადლობა, ასე იმედიანად დავასრულოთ ჩვენი შეხვედრა და საუბარი. ძალიან საინტერესო იყო. კიდევ ერთხელ მადლობას გიხდით, რომ იყავით ჩვენი გადაცემის სტუმარი და ჯანმრთელობას გისურვებთ თქვენ და თქვენს პაციენტებს. ჩვენს ძვირფას ტელემაყურებელს, რომელსაც შევახსენებთ, რომ ბატონი თემურ მიქელაძე გახდათ ჩვენი გადაცემის სტუმარი, რომელიც გახლავთ ჩვენ საუბრობდით, როგორ დავიცვათ ბავშვები ვირუსებისგან, გამონაყარი სახით მიმდინარე ინფექციებისგან და შესაძლო გართულებებისგან. პედიატრი თემურ მიქელაძე საუბრობდა პირდაპირ ეთერში. გიორგი, შენ თუ იცი 100 წლის წინ ქალბატონებს როგორი სამოსიოცოთ საქართველოში? ჩამჭრელი შეკითხვა, დაახლოებით. თუ არ იცი, შენ შეგიძლია ხანახო ჩვენი ჟურნალისტის ნათია შუბითიძის მიერ მომზადებული სიუჟეტი, რომელიც ლადო გუდიაშვილის ესკიზებით დაინტერესდა. აბა, ნახოთ. 1919 წელს შესრულებული მხატვარ ლადო გუდიაშვილის ნამუშევრები ზუსტად 100 წლის შემდეგ ფართო საზოგადოებისათვის ცნობილი გახდა. მხატვარმა ქართული მოდების ჟურნალისტვის 24 ესკიზი შექმნა, რომლის გამოცემაც იმ დროისათვის ვერ მოხერხდა. დღეს ხელოვნების სასახლეში მხატვრის 300-მდე ნამუშევარია დაცული. მე-20 საუკუნის 10-20-იან წლებში თბილისი განსაკუთრებით საინტერესო შემოქმედებითი ცხოვრებით ხასიათდებოდა. აღმოსავლეთისა და დასავლეთის გასაყარზე მდებარე ამ ქალაქში ერთდროულად შეგეძლოთ გენახათ როგორც აღმოსავლურ ტრადიციულ სამოსში შემოსული ქალბატონები, ასევე ევროპულ პარიზულ მოდაზე ჩაცმული. სწორედ ასეთი ქალბატონებით შთაგონებულმა ლადო გუდიაშვილმა შექმნა საოცრად მნიშვნელოვანი ესკიზები ქართული მოდის ჟურნალისტვის, რომელიც სამწუხაროდ არ გამოსულა. აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ ეს ესკიზები შექმნა მხატვრის შემოქმედების პირვანდელ პერიოდში, ანუ ვიდრე წავიდოდა პარიზში, გაემგზავრებოდა სასწავლებლად და დაიწყებოდა მისი აბსოლუტურად განსხვავებული შემოქმედებითი მოღვაწეობის პერიოდი. 100 წლის შემდეგ არქივში დაცული ესკიზები ხელოვნების სასახლისა და გამომცემლობა სეზანის ერთობლივი თანამშრომლობით, ღია ბარათების, ბლოკნოტებისა და კალენდრის სახით დაიბეჭდა. ესკიზებმა მოგცა საშუალება, რომ რაღაცნაირად შეგვეკრა ჩვენი იდეა, რომ გაგვეკეთებინა ბარათების კომპლექტით და ეს ფრაგმენტები აგვეღო თქვათ კაბებიდან, რომელსაც ბლოკნოტზე გამოვიყენებდით და ასე შემდეგ. კალენდარში უკვე არის სრულად ეს ნამუშევრები. გვახარებს ის, რომ რაღაცნაირად მართლა გაცოცხლდა ეს ესკიზები, რომელიც ძალიან დიდი ხანი პრაქტიკულად მუზეუმში იდო. აღსანიშნავია ის ფაქტიც, რომ საუკუნის შემდეგ ესკიზებზე ასახული ტანისამოსი საზოგადოების მოწონებას ისევ იმსახურებს.
სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავდა მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საფრთხე? მე მინდა შეგახსენოთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრო. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ. დავბრუნდით პირდაპირ ეთერში ძალიან საინტერესო სტუმრით და თემით. გადაცემის დასაწყისში ჩვენ აღვნიშნეთ, რომ 21 თებერვალი მშობლიური ენის საერთაშორისო დღეა. ეს დღე 1999 წელს დაამკვიდრა იუნესკომ და მას 2005 წელს საქართველოს შეუერთდა. პირველ რიგში მოგესალმებით ქალბატონო ნანა, დილომშვიდობისა და დიდი მადლობა ჩვენთან სტუდიაში მოწვევისთვის. მოწვევისთვის კი არა და მობრძანებისთვის. მადლობთ მოწვევისთვის. რა მნიშვნელობა აქვს მშობლიურ ენას ზოგადად ქვეყნისთვის და მოსახლეობისთვის? მშობლიური ენა საერთოდ არის როგორც ცოცხალ ორგანიზმი. რა თქმა უნდა, მშობლიური ენა არის როგორც ილია გვასწავლი და საუნჯე, რომელსაც ისეთი ხელით არ უნდა შეეხო, მოკლედ არაწმინდა ხელით. და ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, რომ კაცობრიობა მივიდა იმ დასკვნამდე, რომ საერთოდ ერებს თავისი მშობლიური ენაზე მეტყველება და საქმის წარმოება და სხვადასხვა შეეძლოთ, იმიტომ რომ არც თუ ისაშორეულ წარსულში იყო ისეთი სიტუაციები, როდესაც ენას, მშობლიურ ენას დაცვა სჭირდებოდა და სახელმწიფოს წინააღმდეგ უწევდა გარკვეულ ჯგუფებს წასვლა, მაგალითად 14 აპრილს გავიხსენებდი. მაგრამ საბოლოოდ მივიდა კაცობრიობა იმ დასკვნამდე, რომ ყველა ერს უნდა შეუნარჩუნოს თავისი მშობლიური ენა და რომ ეს არის ერის იდენტობის ძირითადი ნიშანი და რომ მრავალფეროვნებაშია სწორედ მშვენიერება და არა ერთფეროვნებაში.
და ეს მისასალმებელია, რომ იუნესკოს ეგიდით ტარდება ეს დღე და ჩვენთვის ქართველებისთვისაც, რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანი არის მშობლიური დღის ასეთ დონეზე აღნიშვნა, იმიტომ რომ ქართველებმა როგორც მოგეხსენებათ, მშობლიურ ენას დედაენა ვუწოდეთ და ამით უკვე ყველაფერი არის დათქვამი. აი ამ ორ ტერმინს შორის განსხვავებაც რომ ვთქვათ, იმიტომ რომ აი ადრე დედაენით მიმდინარეობდა ხო სწავლება? მშობლიური ენა, დედაენა. საერთოდ არის დიდი სხვაობა თქვენთვის. დედაენა ესეთი ტერმინი, როგორც ასეთი, მე რამდენადაც ვიცი, იაკობ გოგებაშვილმა დაამკვიდრა. ასეა. მშობლიური ენა და დედაენა, რა თქმა უნდა, ერთმანეთს ფარავს და სრულიად იდენტური ტერმინებია. როგორ ფიქრობთ, რომელმა ინსტიტუტებმა უნდა მიაქციონ უფრო მეტად ყურადღება მშობლიური ენის ცოდნას? და სიწმინდის დაცვას რუსულად. აი, ცოდნას ხას უსვა. მშობლიური ენის ცოდნას პირველად ოჯახმა უნდა მიაქციოს ყურადღება, მერე სკოლა, მერე უმაღლესმა სასწავლებლებმა. რაც შეეხება დაცვას, აქამდე ენათმეცნიერების ინსტიტუტი, არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტი ედგა ამ ყველაფერს სათავეში, მანამდეც და ახლაც ეს არის ამ საქმის, ასე ვთქვათ, წამყვანი ორგანიზაცია, მაგრამ ახლა უკვე მისასალმებელია ის ფაქტიც, რომ შეიქმნა სახელმწიფო ენის დეპარტამენტი, რომელმაც უნდა იზრუნოს ქართული ენის სიწმინდეზე. ის ახლა იდგამს ფეხს, შეიძლება ითქვას და მომავალში ალბათ თავის პროდუქციასაც უკეთესად წარმოაჩენს. ქართულენა იუნესკოს შეფასებით მსოფლიოს 6000 ენიდან 9-ზე მეტს გადაშენება უკადაგეს უწერია. მათ შორის არის მეგრული, სვანური, აფხაზური, ოსური, ლაზური. თქვენ როგორც აფხაზური ენის სპეციალისტ, როგორ ფიქრობთ, რამდენად მნიშვნელოვანია აი ამ ენების არსებობა? რა თქმა უნდა, ძალიან მნიშვნელოვანია. ყველა ენა ვიღაცისთვის არის მშობლიური ენა. ამიტომ ჩვენ ყველა სხვა ენას პატივი უნდა ვცეთ და მით უმეტეს აფხაზურს, იმიტომ რომ აფხაზური აფხაზეთის ტერიტორიაზე არის საქართველოს შემადგენლობაში შემავალი ერთ-ერთი სახელმწიფო ენა. და უნდა პატივი ვცეთ ამ ენას, როგორც იმ ერის იდენტობის ძირითად ნიშანს. იქნება აფხაზეთის აკადემიის აკადემიკოსი და იქნება სახელმძღვანელოები, ლექსიკონები. აგერ 2018 წელს მე თანაავტორი მყავს რიტა ამეჭბა მარღანია და ერთად შევქმნით სახელმძღვანელო აფხაზური ენის. შემდეგ შევქმნით ასევე ლექსიკონი. ეს პირველი კი არ არის იმ დიდი ტრადიციების გაგრძელება, რაც იყო საერთოდ საქართველოში აფხაზური ენის შესწავლის მიმართულებით. მაგრამ დღესაც ვცდილობთ, რომ პატივი ვცეთ ამ ენას და როგორც ამ ერის იდენტობის ძირითად ნიშანს. არნოლდ ჩიქობავას სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის არაერთი თანამშრომელი ყოფილა. შეიძლება ითქვას წლების მანძილზე ჩვენი გადაცემების სტუმარი და ქალბატონი თამარ ვაშაკიძე. დიახ. მეტყველების კულტურის გაყოფილების ხელმძღვანელი. აი ამ ინსტიტუტის როლზე რა სიტყვით თქვენ და იმ გამოცემებზე, რომელიც სწორედ ხშირად ვახსენეთ ენის სიწმინდის დაცვას უწყობს და შენარჩუნებას. ჩვენი ინსტიტუტი თუ შეიძლება ასე ითქვას, მუხლჩაუხრელად მუშაობს ამ მიმართულებით. 1951 წელს არის დაარსებული და მალე 80 წლის გახდება. გვაქვს ძალიან ბევრი გამოცემები, ბეჭდური პროდუქცია, ლექსიკონები, სასაუბროები, სხვადასხვა სამეცნიერო ნაშრომები, მონოგრაფიები, ასობით და ათასობით ასეთი ნაშრომი და ამ ყველაფრით ჩვენ ვცდილობთ, რომ ხელი შევუწყოთ ქართული ენის განვითარებას და მის დაცვას, როგორც სახელმწიფო ენის. რაზე მეტყველებს სწორი და გამართული მეტყველება? სწორი და გამართული მეტყველება ადამიანისთვის არის როგორც სამშვენისი. მე ასე ვფიქრობ. ბევრ ასეთ სამშვენის ხედავთ შეზღუდული. სამწუხაროდ ვერა, სამწუხაროდ ვერა. ქალბატონანა, არსებობს მთელი რიგი სიტყვებისა, რომლებიც არ არის ქართული წარმოშობის. მაგალითად, მე დავინტერესდი და რამდენიმე მათგანი ამოვიწერე. თურქულიდან არის მაგალითად ოჯახი, ქუჩა, სუფრა, თამადა, ირანულიდან მასპინძელი, განძი, თასი, კაბა და ძალიან ბევრი ჩამონათვალია. თუ ეს სიტყვები ისე დამკვიდრდა ჩვენში, რომ არანაირ გაღიზიანებას მათ შორის ენათმეცნიერების მხრიდანაც არ იწვევს, რატომ ხდება მაშინ დავისაგანი დღესდღეობით ინგლისურიდან შემოსული სიტყვები?
რა საფრთხეს ხედავთ თქვენ ამაში? არა, დავისაგანი, იმიტომ ხდება, რომ ეს ახლა ჩვენ თვალწინ მიმდინარეობს ეს პროცესი და ჩვენ შეგვიძლია ამ მაშინ როცა ეს სიტყვები შემოდიოდა ოჯახი, მუშამბა, ფარდა, საათი და ასე შემდეგ, არ იყო არანაირი ბერკეტი, რომ ამას წინახდგომოდა და ეხლა მაშინ შემოდიოდა სიტყვები, ახლა შემოდის სერიალები. ახლა შემოდის. მაშინ შემოდიოდა და ამ პრობლემები მაშინ მოდი ესე მაგრამ ამ ბარბარიზმებზე უარესე ჩემი აზრით ენის სულში ჩარევა არის, მაგალითად როდესაც ტელეწამყვანი საღამოს გადაცემას იწყებს, ღამე მშვიდობისა მიმართავს ხალხს, ხო? ღამე მშვიდობის არის დამშვიდობება. ხო, და ანდა მშვიდობება საღამო მშვიდობისათვის. ასე არ ამბობს ხშირად, ბევრი წამყვანი ამბობს დილამშვიდობის, საღამო მშვიდობის. ამ დროს ეს არის შეცდომა. რა თქმა უნდა. სწორია, დილამშვიდობისა, საღამო მშვიდობისა. და ღამემშვიდობისა, თუკი მაინც და მაინც ხმარობთ ამ. მე პირადად მიმაჩნია, რომ ბარბარიზმებზე მეტად უფრო ცუდი არის აი ენის მსოფლმხედველობაში, ენის სულში აი ესე ჩარევა, რომ რაც გამომშვიდობება ის სალმად გამოაცხადო და პირიქით. ამ ბარბარიზმს ეშველება, რა თქმა უნდა, არსებობს ენის ნორმები, ენის ნორმების დამდგენი კომისია არსებობდა ადრე. ახლაც ენის დეპარტამენტი და ენათმეცნიერების ინსტიტუტი ძალიან ბევრ ლექსიკონს გამოსცემს, არის მედიისათვის ლექსიკონები, არის სასკოლო ლექსიკონები და ელემენტარულად ადამიანებმა უნდა იხემსვანელონ ამ ლექსიკონები. დღეს ძალიან ფართო არჩევანია იმისათვის, რომ უშეცდომოდ ისაუბროს ქართველმა. მაგრამ მე მაინც ვფიქრობ, რომ ძალიან ბევრი უნდა იკითხონ ჩვენმა შვილებმა და შვილიშვილებმა კლასიკური ლიტერატურა და მე აღარ მოვად შეცდომები კითხველობაში. როგორ შეიძლება აქედან გამდიდრება? მე ესე ვფიქრობ. სამეთყველო ენა რომელზეც პაუსანი დაიწერა, ჩვენ ხშირად ვამბობთ ხოლმე, რომ აი ქართული შესატყვისი სიტყვა ვერ მოგძებნე და ინგლისურს და რუსულ სიტყვებს ხმარობთ, ნუ სახელმწიფოა. ანუ ბოლო დროს საუბრობენ ადამიანები. კომპიუტერი ვერ იქნებოდა, რა თქმა უნდა. თქვენ ალბათ გაღიზიანებთ ქალბატონნა და აი ახალგაზრდები საუბრობენ ხშირად უსმენ და იმდენჯერ იხმარენ ამას. ანუ რომ ბოლოს აი ნუ დაიტანჯებით, აი თქო ვერ არა ეს ალბათ სიტყვის მარაგის ნაკლებობით არის გამოწვეული და ვერ უხსნიან, ვერ გადასცემენ ერთმანეთს რის თქმა უნდა. ანუ რაღაცას ვამბობენ და ოღონდ მართლას რო აყოლებენ. ოღონდ მართლა. ესე იგი სულტყუია. ქალბატონანა ენათმეცნიერების ინსტიტუტი ძალიან დიდ საქმეს აკეთებს. და მადლობას გიხდით ამისთვის. თუმცა ძალიან მნიშვნელოვანია ალბათ სახელმწიფოს ჩართულობაც, რომ რაღაც რეგულაციები იყოს თუნდაც სკოლებში, ბაღებში, ნუ ეხა ოჯახში, ყველა ოჯახში ვერ შევასახელოთ, რა თქმა უნდა. დაწესებულებებში, სადაც ადამიანები სწავლობენ, იქ მაინც იყოს გაკონტროლებული სწორად საუბარი. აი ეხლა სწორედ მუშავდება ენის განვითარების პროგრამა და იმ პროგრამაში არის ესეთი ცალკეული პუნქტები და ერთ-ერთ პუნქტად არის ასეთი რამ, რომ ყველა არხზე იყოს თითო, ასე ვთქვათ, ენათმეცნიერი, თუ შეიძლება ასე ითქვას, რომელიც გააკონტროლებს ყველა იმ გადაცემის ტექსტს და მეტყველებას, რომელიც შემდეგ ამ არხზე გავა. დათანხმდებიან. იმიტომ რომ ყველა ეს არის სახელმწიფოს ნება. პრინციპში უნდა დათანხმდნენ, იმიტომ რომ ეს რომ გასწორდება, მე ყველაზე მეტად უფრო მედია საშუალებებიდან ტელევიზორთან აქვს ურთიერთობა ადამიანს. ხო, ხა გაზეთებს ნაკლებად კითხულობენ ახალგაზრდები. თუმცა აი გაზეთებში უფრო ნაკლები შეცდომებია ხოლმე. იმიტომ რომ იქ უფრო მეტი პროფესიონალია, ვიდრე ვთქვათ ტელევიზიებში. და ტელევიზიაში რო თითო რედაქტორი იჯდეს თითო არხზე, რა თქმა უნდა მინიმალური ანაზღაურებით, იმიტომ რომ ფილოლოგები მაგას მიჩვეული ვართ, რომ მინიმალური ანაზღაურებით. მესმის. თითქმის ამოიწურა ქალბატონანა ჩვენთვის განკუთვნილი დრო და რითიც დავიწყოთ, პრინციპში იმით დავასრულოთ, შევახსენოთ კიდევ ერთხელ მაყურებელს, რომ 21 თებერვალი არის მშობლიური ენის საერთაშორისო დღე და საქართველოს უერთდება უკვე მრავალი წელია ამ დღეს და კონკრეტულად ამ წელს როცა აღინიშნება ეს დღე, არის თუ არა დაგეგმილი რამე? ღონისძიება. 14 აპრილით გვაქვს რაღაც ღონისძიებები დაგეგმილი ჩვენ ინსტიტუტსაც, მე ვიცი რომ ენის დეპარტამენტსაც. აი სწორედ ჩვენ ინსტიტუტის მეტყველების კულტურის განყოფილება გეგმავს, რომ ძალიან დიდი პრეზენტაცია მოაწყოს ამ დღეს თავისი პროდუქციით. დღეს არაფერი გარდა იმისა, რომ ჩვენი სტუმარი ბრძანდებოდით და ამ დღეს ეს დღე შევახსენებთ მაყურებელს. დღეს სამწუხაროდ არაფერი და 14 აპრილით გეგმავთ. ჩვენ არ უნდა დაგვაუწყდეს გრიგოლ ორბელიანის სიტყვები, რომ რა ენა წახდეს ერით და ერთს ასე რომ ნუ
ნუ წავახდენ ჩვენს ენას. კეთილი, კაპიტანო, უგმეს მადლობა, სასიამოვნო იყო და საინტერესო თქვენი სტუმრობა. შევახსენოთ ტელემაყურებელს 21 თებერვალი მშობლიურიანი საერთაშორისო დღეა და სწორედ ამ დღის მნიშვნელობის შესახებ ჩვენ სტუმართან ერთად ვსაუბრობდით. პროფესორი ამლუჩიკობაოს სახელობის ენათმეცნიერების ინსტიტუტის დირექტორი კაპიტანი ნანა მაჭავარიანი გახდა ჩვენი გადაცემის სტუმარი. აქვე დავამატებთ იმასაც, რომ ალბათ თქვენ კარგად იცით, რომ კაპიტანი ნანა მაჭავარიანი ასევე ჩვენთვის ყოველთვის საყვარელი პოეტის მუხრალ მაჭავარიანის ქალიშვილი. სხვა შორის 90 წელი უსრულდება 2019 წელს მუხრალ მაჭავარიანს. ვისაუბროთ, აი მოგვეცით პირობა რომ გვესტუმრებით და ვისაუბროთ მის შემდგომ თქვენთან ერთად კიდევ შეგვიძლია რომ სხვა სტუმარიც მოვიდეს. მე ვეცდები რომ იმ დღეს ეთერში მე ვიყო, იმიტომ რომ ძალიან დიდ ეს არის 12 აპრილი. 12 აპრილი. დავაანონსეთ ჩვენი შემდგომი შეხვედრაც შეიძლება ითქვას. მადლობა. დიდი მადლობა. რამდენიმე წუთში მომდევნო სტუმრით დაგიბრუნდებით, არ გადაარჩათ დაგველოდეთ. სახარება არის სიტყვა, რომელიც ნიშნავს, რომ რაღაცა უნდა გიხაროდეს, რაღაცა מחარებელს კითხულ, რაღაცა ისეთ ამბავს გეუბნებიან, რამაც უნდა გაგახარო. რომ არ მეგულება მე დედამიწაზე ადამიანი, რომელსაც არ სჭირდება სიხარული და არ უნდა რაღაც სიხარულის მიღება. ეს არ არის თემა, ეს არ არის რომანი, რომელსაც ერთხელ წაიკითხავ და მის შინაარსს კარგად გაათვითცნობიერებ და ამითი დამთავრდება რაღაცა გულსაგეჭუყებს ან პირიქით შეიძლება სასაცილო იყოს ეს რომანი. ასე რომ ეს უნდა იყოს ჩვენთვის არა წიგნი, რომელიც რაღაცა თაროს ავსებს ჩვენს ბიბლიოთეკაში, არამედ ეს უნდა იყოს წიგნი, რომელიც ყველაზე მეტად გაცვეთილია, იმიტომ რომ ყოველდღიურ ხმარებაში, ყოველდღიურ გადაფურცვლაში ადამიანი რაღაცნაირად ამ წიგნით პოულობს იმ სიხარულს, რომელიც სიხარულითაც ის თავის სულს ინუგეშებს. ერის ხასიათის, მისი სულიერი და ინტელექტუალური შესაძლებლობების შეცნობა, მის მიერ გავლილი ისტორიული გზის და სულიერი მემკვიდრეობის გააზრებით არის შესაძლებელი. საქართველოს საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნება წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს ლიტერატურული პანორამა. რა არის ქრისტიანობის მთავარი საყრდენი? მე მინდა შეგახსოვთ, რომ ოჯახი არის ფუძე კაცობრიობისა და ფუძე სახელმწიფოსი. ვინ არიან ჩვენი დროის მოწორები? რამ განაპირობა მათი არჩევა? რა კავშირია მეცნიერებასა და რელიგიას შორის? ამ და სხვა კვირის მნიშვნელოვანი მოვლენების შესახებ საპატრიარქოს ტელევიზია ერთსულოვნების ყოველკვირეულ პროექტში ქრონოგრაფი. მოგონება სახსოვარივით დაგვიტოვა დრომ. თითქოს მოხდა ის, რაც უნდა მომხდარიყო. ცხოვრება როგორც მხატვრული ტექსტი, რეალური პერსონაჟებით. ნინო ხოფერიას საავტორო პროგრამაში მემორია. ყოველ კვირას 20 საათსა და 30 წუთზე სტუმარი ირჩევს შაქრით თუ უშაქროთ.
გრძელდება გადაცემა და ძალიან საინტერესო თემაზე სასაუბროთ სტუმართან ერთად დავბრუნდით. შემოგვიერთდა ასოციაცია ანიკას საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი თამთა ნიკოლაძე. თამთა, დილამშვიდობისა, მადლობა რომ გვესტუმრე. დილამშვიდობისა, მადლობა თქვენ მოწვევისთვის და აღნიშნული თემით დაინტერესებისთვის. შეზღუდული შესაძლებლობების პირთა დასაქმების საკითხი არის ძალიან მნიშვნელოვანი, აქტუალური. შეიძლება ითქვას მტკივნეულიც, ამიტომ არ არის ალბათ გასაკვირი, რომ ასეთი საკითხით ჩვენი ტელევიზია და კონკრეტულად ეს გადაცემა დაინტერესდა. ვიდრე ამ საკითხებზე დავიწყებდეთ საუბარს, საინტერესოა ორიოდე სიტყვა გითხრათ ამ ასოციაციის შესახებ, ანიკას შესახებ, რომელიც არც ისე დიდი ხნის წინ არის დაარსებული, თუმცა ამ მცირე პერიოდში ბევრი მნიშვნელოვანი საქმის გაკეთება შეძლო. რას ემსახურება, რა მიზანს ეს ასოციაცია? პრინციპში ასოციაცია ანიკა დაარსდა 1997 წელს. არც ისე პატარაა და არც ისე ხო, არც ისე პატარა არის, ანუ უკვე 21 წლისანი ვარ და 21 წელია ვმუშაობთ ამ მიმართულებით. ორგანიზაციის ძირითადი მიზანი არის შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირებისათვის თანაბარი პირობებისა და შესაძლებლობების შექმნა, რაც შემდგომში აუცილებლად უზრუნველყოფს ან ხელს უწყობს მათ ღირსეულ ინტეგრაციას საზოგადოებაში. იყო ძალიან ბევრი სირთულე 21 წლის განმავლობაში და ბუნებრივია თქვენც მოგეხსენებათ თქვენს მაყურებელსაც რომ იყო ძალიან სირთულე იმ მიმართულებით რომ იყო ჩატარება ბევრი სტიგმა, კი ზუსტად არსებობდა სტიგმა, მაგრამ დღესდღეობით ამ მიმართულებით ცოტა წინ წავედით, საკმაოდ განვითარდით, ცნობიერების ზონა საკმაოდ ამაღლდა და არ არიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები ჩაკეტილები, მშობლებიც უფრო ღია არიან ურთიერთობისთვის, არ მალავენ და რა თქმა უნდა ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ერთ-ერთი ის საკითხი, რაზეც სასაუბროზე დღეს ჩვენ შევიკრიბეთ და რაც საკმაოდ პრობლემური და კომპლექსური საკითხია, ეს არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების საკითხი. აი ზუსტად ამ თემაზე მინდა რომ გკითხოთ, როგორ ახერხებთ მათ დასაქმებას, ძირითადად რა ადგილებში ასაქმებთ და როგორ გვხდებიან თვითონ დამსაქმებლები, იმიტომ რომ არ გავაგრძელებ კითხვა, ჯობია თქვენ თვითონ იპასუხოთ. კითხეთ კიდევ გზა და გზა. ეს არის საკმაოდ ისეთი ხანგრძლივი პროცესი. პირველ რიგში ვიწყებთ იმით, რომ პროგრამის მონაწილე ამ პროგრამაში, ასე ვთქვათ, მსურველი, ასე ვთქვათ, იმისაც, რომ ჩაერთოს პროგრამაში, მოგმართავს ასოციაცია ანიკას. ეს შეიძლება იყოს პირდაპირ მომართვა, სატელეფონო კომუნიკაცია, სოციალური ქსელის მეშვეობით კომუნიკაცია. შემდეგ იწყება უკვე ჩვენ გვყავს ორი მხარდაჭერითი დასაქმების სპეციალისტი. ზუსტად ეს ორი პიროვნება იწყებს მათთან მუშაობას, იწყება პირველადი ინტერვიუები, მონაწილეების შეფასებები, რათა ზუსტად დავადგინოთ მონაწილის პროფესიული ორიენტაცია იმისათვის, რათა ვიპოვოთ მათთვის შესაფერის და მართებული სამუშაო. იმის დამეხებით როგორ პოულობთ ამ სამუშაოს? ეს უკვე არის მეორე ეტაპი, როდესაც მაგალითად ჩვენთან მოდიან მონაწილეები და მხარდაჭერით დასაქმების სპეციალისტები იწყებენ მათთან მუშაობას. უკვე ამ ყველაფრის პარალელურად იწყება ასე ვთქვათ, დამსაქმებლის ძიება იმის დამიხედვით, თუ რა ინტერესები აქვს, რა კვალიფიკაცია აქვს და რა გამოცდილება აქვს სამსახურის მაძიებელს. აქედან გამომდინარე, ვიწყებთ კომუნიკაციას კომპანიებთან და დღემდე, ასე ვთქვათ, გვაქვს ბაზა იმ კომპანიების, რომელთანაც აქტიურად თანამშრომლებთ, თუმცა აქვე უნდა აღვნიშნო, რომ უდიდეს გამოწვევად რჩება კომპანიებთან თანამშრომლობა, იმიტომ რომ უმეტესობას არ აქვთ მზაობა, ძალიან რთული არის, იმიტომ რომ უნდა აღვნიშნოთ, რომ უმეტესობა კომპანიას, როდესაც ესმის სიტყვების შეზღუდული შესაძლებლობა, გონიათ, რომ იმიტომ უნდა დაასაქმო, რომ ეს არის ქველმოქმედება. ეს არ არის ქველმოქმედება და ასოციაცია ანიკა. ანუ ამ ხრივ კიდევ გასაზრდელები ვართ. ამ ხრივ კიდევ გასაზრდელები ვართ და კიდევ გვჭირდება ცნობიერების ამაღლება ნამდვილად. მე გავეცანი და სიმართლე გითხრა, აი გულწრფელად ვიტყვი, შემზრა იმ სტატისტიკამ, თუ ბოლო წლებში რამდენი ადამიანი დასაქმდა, იმ ვთქვათ, იმასთან შეფარდებით რამდენია ასეთი ადამიანი, ხო? თქვენ უკეთ იცით ეს. მაგრამ მოდი მე თავ შევიკავებ ამ სტატისტიკაზე საუბრით, თქვენ თვითონ უთხარით ტელემაყურებელს და თავადვე გააკეთებენ, ასე ვთქვათ, დასკვნას, რამდენად შეუსაბამოა ეს სტატისტიკა იმ რიცხვთან, რა რიცხვიც არის, ვთქვათ, მზად
და რაოდენობა ადამიანებისა, რომ დასაქმდნენ და საკუთარი თავის და შესაძლებლობის რეალიზაცია მოახდინონ და ინტეგრაცია ამ საზოგადოებაში. სამწუხაროდ მე კონკრეტულ რიცხვს ვერ დავასახელებ, იმიტომ რომ ამის აღრიცხვა დეტალურად კი ხდება სოციალაგენტოს მიერ, მაგრამ სოციალური სააგენტოს მიერ, მაგრამ დეტალური რიცხვი როგორც ასეთი არ არსებობს ამ ეტაპზე. თუმცა სავარაუდო წავიკითხე. კი. თუმცა იმას აღნიშნავ, რომ არის სირთულე ჩვენთანაც მაგალითად ბაზაში მომლოდინეთა რიცხვი საკმაოდ ბევრია, მაგრამ იმისაც რომ კომპანიებს არ აქვთ მზაობა, ისევ კომპანიებთან მივდივართ. ჭირს მონაწილეების დასაქმება. მივხვდით, რა პრობლემას ასახელებენ ძირითადად, რას ქვია არ აქვთ მზაობა? აი რას ქვია? როგორი მზაობა არ აქვს? გვისმის ხოლმე ყოველთვის ეს არის, რომ ადაპტირებული გარემო. იცით რა, ჩვენ არ გვაქვს ადაპტირებული გარემო და ჩვენ ვერ ვითანამშრომლებთ თქვენთან. თუმცა, როდესაც უკვე ვაგრძელებთ საუბარს და ვეუბნებით, რომ ეს კარგი ადაპტირებული გარემო, მაგრამ შეზღუდული შესაძლებლობა არ არის მხოლოდ მაგალითად ეტლით მოსარგებლე, ხო? სხვა შეზღუდვის მქონე პირებიც არიან, რომლებსაც რეალურად გამოცდილებაც აქვს, კვალიფიკაცია აქვს, განათლებაც, მოტივაციაც, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და ყოველთვის ვეუბნებით როგორც ასე ვთქვათ, სამსახურის მაძიებელს, ასევე დამსაქმებელს, რომ არ არის მხოლოდ ანიკას ჩართულობა საკმარისი, უნდა იყოს მუდმივი კომუნიკაცია სამივე ორივე მხარესთან. ხო, აი ასოციაციის დახმარებით, დაახლოებით რამდენი ადამიანი შეიძლება იყოს დასაქმებული? ეს პროგრამა ხორციელდება 2017 წლიდან და გიჭირთ ამის, ხო მე ჩაგიძიეთ რა. არა, ვიტყვი კი, არა, ვიტყვი უბრალოდ სამ თავიდან ცოტა ეს რიცხვი და ამიტომ ვამბობ. კი, ეს ბოლო 1 წლის განმავლობაში ეს არის 25-ზე მეტი, შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დავასაქმეთ. ამ მიმართულებით ეს რიცხვი ცოტა ნამდვილად არ არის, იმიტომ რომ ქვეყანაში სადაც დასაქმების პრობლემა ესე მწვავედ დგას და ჩვენ ვცდილობთ დავასაქმოთ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები, ეს არის საკმაოდ კარგი. ამ რიცხვს საკმაოდ დადებითად ვაფასებს. თან იქედან გამომდინარე, რომ გვაქვს შეხება და ვიცით თუ რა სირთულეებთან გვაქვს საქმე და ასე ვთქვათ, რას ვაკეთებთ იმისაც, რომ თუნდაც ეს რიცხვი გავზარდოთ, ეს კიდევ ასე ვთქვათ, გუშინაც სხვათა შორის მოხდა უბრალოდ კომპანიას არ დავასახელებ, გუშინაც გავიგეთ კარგი ამბავი, რომ 2 შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი დასაქმდა, ბუნებრივია. ეს არის სხვადასხვა კომპანია, სხვადასხვა პოზიცია, მაგრამ იმ მიმართულებით, რაც მათ სურდათ და რაც მათ აინტერესებთ. ხომ არ არის ეს დროებითი დასაქმება? მხოლოდ იმიტომ, რომ შეიძლება უხეშად ვამბობ, მაგრამ თავიდან მოიშორონ ასოციაცია ანიკა, რომ აი ხშირად რო არ ურეკონ, არ შეაწუხონ, მოდი მივიღებ და რაღაც დროის მერე გავუშვებ. ამა თუ პრეზენტაციაზე თავი მოიწოვნონ უბრალოდ. უბრალოდ თქვენ რომ აი ქველმოქმედებას ჩავდივართ ჩვენ და ამიტომ ვღებულობთ სამსახურში. ხშირად გაქვთ ესეთი შემთხვევები? ბატონო, დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის, ძალიან ისე კარგი შეკითხვა არის. იცით როგორ არის, ყოველთვის რთულია სამსახურის შენარჩუნება, ხო მოდით ეს ვთქვათ, მაგრამ კიდევ ერთხელ აღვნიშნავ, თუ პროგრამის მონაწილეს და უკვე დასაქმებულს აქვს мотиваცია, ეს სირთულე აღარ არის, იმიტომ რომ ყოფილა შემთხვევები ბუნებრივია, რომ დაუსაქმებიათ, მაგრამ 6 თვეში აღარ გაუგრძელებიათ ხელშეკრულება ან 1 წელიწადში, მაგრამ ყოფილა შემთხვევები და უმეტესობა დასაქმებულისა ჩვენ შემთხვევებში ყოფილა ისეთი, რომ ისინი მსგავსი, რომ ისინი ამჟამადაც მუშაობენ, ჩვენ ზუსტად იმიტომ რომ ეს პროცესი თუნდაც რაიმე შეფერხებით არ განხორციელდეს, ვახორციელებთ მუდმივ მონიტორინგს. იმიტომ რომ კი პერიოდულად რა თქმა უნდა, გვაქვს ასე ვთქვათ, გარკვეული პერიოდები, მივდივართ სამუშაო ადგილას, ვამოწმოთ მათ და აქვე აღნიშნავ კიდე რის თქმაც დამავიწყდა, ეს არის ასოციაცია ანიკას, აღნიშნული პროგრამის ფარგლებში აქვს ტრენინგ ცენტრი. და პროგრამის მონაწილე, სანამ ვთქვათ, წარმატებულად დასაქმდება, ეს ვთქვათ, ჩვენთან გადის რამდენიმე ტრენინგ მოდულს, ეს არის 5 ტრენინგ მოდული და ასევე ვატარებთ იმიტირებულ გასაუბრებებსაც, მე მგონი. რა კარგია. ცოტა რაც ხელს უწყობს მათ შემდგომ წარმატებით დასაქმებას. გარდა დასაქმებისა, ეს ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ანიკა აი ამ პროცესებში არის ჩართული და ხელს უწყობს შეზღუდული შესაძლებლობების მქონე პირების დასაქმებას, მაგრამ თუ ხართ ასევე ჩართულები თქვენ არანაკლებ მნიშვნელოვან საკითხში, ეს არის განათლების მიღების პროცესი. კი ბატონო. რა ხდება ამ კუთხით? აქაც არის ბევრი დარღვევა, ღიად არ საუბრობენ ამაზე, მაგრამ ვიგებთ რომ თქვათ მშობლებიც ხშირ შემთხვევაში არიან წინააღმდეგნი,
პედაგოგებს უჭირთ თუ კი ადაპტირებულ გარემოზე ვსაუბრობ და ასე შემდეგ. ამ კუთხითაც არის ბევრი პრობლემა. ერთ-ერთი მიმართულება ზუსტად არის განათლების ხელმისაწვდომობა, რაზედაც მუშაობთ. ამ მიმართულებით კიდევ ვთქვათ, ცალკე საქმიანობას ვახორციელებთ, ეს არის მაგალითად საჯარო სკოლებთან კონსულტაციები, აქვე უნდა აღვნიშნო მეათე საჯარო სკოლა არის ერთ-ერთი პირველი, რომელთანაც დავიწყეთ კომუნიკაცია, რომელთაც აქვთ რესურს ცენტრი და იქ სწავლობს მაგალითად რამდენიმე ჩვენი დღის ცენტრის ბენეფიციარს სიტყვას არ ვიყენებ, დღის ცენტრის მონაწილე და აქტიურად გვაქვს მათთან კონსულტაციები. გარდა ამისა, ჩვენ გვაქვს ასევე ახალგაზრდების დღის ცენტრი, ბავშვთა დღის ცენტრთან ერთად და თუ ახალგაზრდების დღის ცენტრის წარმომადგენლებს უსურს, რომ ატესტატი მიიღოს, ყველანაირად ვუწევთ მათ კონსულტირებას, დახმარებას და ამჟამად სწავლობს ჩვენი ის თქვა დღის ცენტრის ორი მონაწილე ასევე კოლეჯში, ერთ-ერთ კოლეჯში, ანუ პროფესიული განათლება იმ მიმართულებით, რა მიმართულებითაც სურდათ ეს იყო თუნდაც კულინარია, კომპიუტერული პროგრამა და ეს ამ მიმართულებითაც აქტიურად მუშაობთ. იმდენად საინტერესო პროექტებშია ჩართული ასოციაცია ანიკა, ჩვენ ამ მცირე დროში ვერ მოვასწარით ეს, სხვა დროსაც დაგითმობთ ეთერს. თუმცა 28-ში რაღაც ღონისძიება გაქვს. სანამ დავასრულებთ, ჯობია რომ ესეც გავაჟღეროთ. ანუ 28 თებერვალს გეგმოთ ზუსტად შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა მხარდაჭერით დასაქმების პროგრამის შუალედურ პრეზენტაციას, რომელსაც დაესწრებიან როგორც ამჟამინდელი დასაქმებულები, ასევე ამჟამინდელი დამსაქმებლები და პოტენციური დამსაქმებლებიც იმისათვის, რათა ავუმაღლოთ მათ ცნობიერების დონე აღნიშნულ პროგრამასთან დაკავშირებით და შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა დასაქმების საკითხზე. ზოგადად პროგრამის საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლებისთვის საჯარო და კერძო სექტორის წარმომადგენლების და ვინც ანუ ამ სფეროში მუშაობენ. იმისათვის, რათა მუშაობა და უფრო აქტიურად მადლობა შევახსენოთ ჩვენს ტელემაყურებელს. თამთა ნიკოლაძე გახდათ ჩვენი გადაცემის ბოლო სტუმარი, ასოციაცია ანიკა საზოგადოებასთან ურთიერთობის სამსახურის მენეჯერი. დღევანდელ გადაცემას რუსუდან გეჯაძე, გიორგი მერებაშვილი უძღვებოდით. დიდი მადლობა რომ იყავით ჩვენთან ერთად და ვიდრე დაგემშვიდობებით, კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ტელეკომპანია ერთსულოვნების ეთერში განახლდა გადაცემათა ციკლი ახალი აღთქმის განმარტებანი და გადაცემის ჩაწერისას დასწრების მსურველებს შეგიძლიათ რომ ჩაეწეროთ და მოგმართოთ სოციალურ გვერდზე, რომელსაც ახლა თქვენ კადრში ხედავთ. გიორგი მერებაშვილი და რუსუდან გეჯაძე მუშაობდით, მე სამშაბათამდე გემშვიდობებით, ხვალ კი გიორგი და ელისაბედი მუშაობენ. თქვენთვის დიდი მადლობა ნახევარს. ბედნიერად ღიმილიან დღეს გისურვებთ.